გამარჯობა. მიხარია რომ DR პოდკასტი YouTube-ის რეკომენდაციებში ამოგივარდა და ახლა შენი ნებით ამ ეპიზოდს უსმენ. მაგრამ კიდევ უფრო მეტად გამიხარდება თუ არ დაიშურებ შენს გულწრფელ რეაქციებს და უკვე აქედანვე გამოიწერ არხს და შემდგომ ეპიზოდის ყურების შემდეგ დამიტოვებ შენს გულწრფელ რეაქციას, რადგან დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ძალიან საინტერესო საუბარი გველის წინ. სხვანაირად უბრალოდ შეუძლებელია, როდესაც ჩემი სტუმარი არის ფსიქოლოგი ნონა ხიდაშელი და დარწმუნებული ვარ, ზუსტად არ ვიცი დღეს ჩვენი საუბარი სად მიგვიყვანს და კონკრეტულად რა თემებს მიმოვიხილოთ საბოლოო ჯამში, მაგრამ ფინალი ნამდვილად ცალსახაა, რომ აუცილებლად ეს ეპიზოდი იქნება ინფორმაციული და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ მასალას წაიღებ თვით ანალიზისთვის. ასე რომ დავიწყოთ. გამარჯობა კიდევ ერთხელ და მიხარია რომ ჩემთან ხართ სტუმრად. მადლობა მოწვევისთვის. გადავიდეთ მაშინ პირდაპირ თემაზე და მინდა რომ დავიწყოთ კონკრეტულად თვითანალიზის და თვითრეფლექსიის თემით. და ჩემი დაკვირვება მინდა რომ გაგიზიაროთ და ეს კითხვის ფორმატში გადავაქციო. მე პირადად, რაც ჩემი თავი მახსოვს, ჩემთვის ეს პროცესები, ანუ თვითდაკვირვება, ანალიზი, რეფლექსია ძალიან ახლობელი ცნებები არის და მეგონა რომ ყველა ადამიანი ასე უნდა ყოფილიყო. და ბოლო რამდენიმე წელია აღმოვაჩინე, რომ არსებობენ ადამიანები, ვისაც არ მოსწონთ, არც ცდილობენ, არც აინტერესებთ, ან უბრალოდ შეიძლება უნდათ და არ შეუძლიათ რომ საკუთარ თავს და ემოციებს დააკვირდნენ. და მე მაინტერესებს პირველ რიგში ის, რომ რა განსაზღვრავს იმას, რომ ზოგი ადამიანი ბუნებრივად არის მიდრეკილი შინაგანი კვლევისკენ და ზოგს კიდევ პირიქით ეს პროცესი ეზარება ან აშინებს. ცალსახად ცნობიერების მდგომარეობა, იმიტომ რომ ყველა ხო ერთი მდგომარეობით არ არის დაბადებული. ის რა ნაწილია აქვს ეხა ცნობიერებაში გააქტიურებული. კაცობრიობის ისტორიას თუ ზოგადად კაცობრიობას თუ გადავხედავთ, გასაკვირი ეგ არ არის, იმიტომ რომ უმეტესობა ადამიანები მაინც ცხოვრობენ ძალიან ყოფითი ყოველდღიური პრობლემებით, თორე ეხა რეფლექსიით რო იყოს ყველა დაკავებული, სამხარო გაცილებით უკეთესი იქნებოდა ეხა. ცნობიერება განსაზღვრავს ყველაფერს აბსოლუტურად. აი ესეთი გამონათქვამიც აქვთ ბუდისტებს, ცნობიერება განსაზღვრავს ყოფიერებას. და შესაბამისად, როდესაც ახლა თქვენ წეღან თქვით, რომ ჩვენ დავიწყებთ და არ ვიცით სად მივალთ. ეს არის ჭეშმარიტება, იმიტომ რომ როდესაც საუბრობ გონებაზე და ფსიქიკაზე, არასოდეს არ იცი სად მიხვალ. არა მარტო საუბარში არ იცი სად მიხვალ, რეფლექსიის დროსაც არასოდეს არ იცი სად მიხვალ. იცით რა მაინტერესებს კიდევ? ეს შეიძლება რომ რამე ტრავმის ან თავდაცვითი მექანიზმის გზა იყოს თუ უბრალოდ არა, ყველაფერი არ არის, ყველაფერი ტრავმები არ არის. არის განვითარება ცნობიერების, იცით, ისე ნელა ადამიანის ფსიქიკაში ხა. უკვე მგონია რომ სულ ერთი და იგივე ტექსტებით ვსაუბრობ, მაგრამ ახალი რა ვთქვა, არ ვიცი, ანუ ყველაფერი ვითარდება, ცნობიერება ვითარდება ნელა. და შესაბამისად იმხელას ისეთი სიბნელეა, იმიტომ რომ პირველადი მოთხოვნილებები ადამიანში, ანუ რა არის წამყვანი, ხო, სურვილი, ამბიცია, მიღწევა, გამოღწევა, რაღაცა, ეს იმდენად აქტუალური და იმდენად მნიშვნელოვანია, ხო, ეს რაღაცა ვნებები, სექსუალურობა, ის, რომ გონებას და რეფლექსიას საერთოდ სხვა ტერიტორია სჭირდება რეალურად ცნობიერების, რომ აქ ჩავიდეს და შესაბამისად ვინ რა რესურსით იბადება, ხა ამაში ახალი არაფერია, რომ ვიღაცა ძალიან განვითარებული გონებით იბადება, ვიღაცა არა, ეხა ეს ჩემი მოგონილი არ არის, ხო და შესაბამისად, როდესაც ვსაუბრობთ ფსიქიკაზე, ჩვენ ვსაუბრობთ აი რაღაცა უღრან ტყეზე. არავინ იცის იქ რა ხდება, რა იქნება, როგორ იქნება, მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი ზუსტად. გამბედაობა არის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ გზაზე, იმიტომ რომ როდესაც შენ ამ ტერიტორიაზე შედიხარ, შენ არ იცი იქ რა დაგხვდება და ეს შიში ხშირად განიზიდავს ადამიანს. იმიტომ რომ ადამიანი არის ესეთი სტერეოტიპების ნაკრები, რაღაც მანქანა, რომელშიც არის ესეთი სოციოკულტურული, რელიგიური ისე და იმას აქვს თითქოს განსაზღვრული რაღაცა მინდორი, სადაც უნდა ითამაშოს. და რეფლექსია არის ადგილი, სადაც არაფერი არ არის განსაზღვრული, წინასწარ არავინ არაფერი არ იცის რა დაგხვდება და აი ეს იწვევს შიშს. ის რაც გაიარეს, იცი, წაიკითხე, მოისმინე, უნივერსიტეტებში გასწავლე, სახლში, წიგნებში წაიკითხე, ეს გაკვალული ტერიტორიაა. აქ მარტივია მოძრაობა. რატო? იმიტომ რომ ადამიანის გონება მუდმივად ეძებს უსაფრთხოებას. და ყველაზე პარადოქსული ის არის, რომ უსაფრთხოებას ეძებს გონება, რომელიც არის სხეულში, რომელიც ძალიან მალე მთავრდება. ხო, ესე არის პარადოქსი, ხო? უსაფრთხოებას და გაურკვევლობას ეძებს ადამიანი, რომელმაც პრაქტიკულად არ იცის მეორე დღეს, არათუ რამის მიღწევა, არ მიღწევა ექნება, არათუ საერთოდ ამ სხეულში იქნება თუ არა. აი ეს ვფიქრობ, რომ ამის რეფლექსიაც შიშს იწვევს ადამიანში. ადამიანს ძალიან ეშინია ამ ტერიტორიაზე გადასვლის, აი როდესაც იწყებ ადამიანთან, აი ინდივიდუალურად მუშაობ და ადამიანი გეუბნება, რომ იცი რა, აი მე მეშინია რომ მას არ დავშორდი 10 წლის მერე და მე ვეუბნები, რომ შენ დარწმუნებული ხარ, რომ ხვალ ცოცხალი იქნები და ეს როგორი ტერიტორია, იცი? მომენტალური რეაქცია არის ძალიან ესეთი უარყოფითი, რომ რას ქვია მე რატო უნდა ვიფიქრო სიკვდილზე? კი არ უნდა იფიქრო სიკვდილზე, უნდა იცოდე, რომ სიკვდილი არის ყოველ წამს და შენ შესაბამისად როცა ეს იცი, უფრო ფოკუსირებული ხარ საკუთარი თავის გაცნობაზე, ვიდრე ამ უაზრო რბოლაზე შენი მიღწევების და უბრალოდ არეგულირებ, ხვდები, იმას კი არ ვიძახი, რომ იმას არა, უნდა იცხოვროს ადამიანმა სანამ ცოცხალია, იცხოვროს მთელი დატვირთვით, ენერგია ჩადოს, ისწავლოს, განვითარდეს, მაგრამ ახსოვდეს, რომ არ ჩაიციკლოს სურვილებზე, მიჯაჭვულობებში არ გადავარდეს. აი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ზუსტად ეს შემდეგ ფსიქოლოგიურ პრობლემებს იწვევს ის, რომ ადამიანს არ უნდა რეალობის მიღება და ეჯაჭვება უაზროდ ყველაფერს, რაშიც კი მისი სიამოვნება არის დანახული. თქვენ გაკვრით შეეხეთ ტრავმებს და არ მინდა რომ ამას დიდი დრო დავუთმოთ, რადგან სხვა უამრავი პოდკასტი თუ მასალა მოიპოვება ინტერნეტში, სადაც თქვენ ამ თემაზე ძალიან ღრმად საუბრობთ. უბრალოდ რევერსულად მინდა რომ მივუდგეთ ამ საკითხს. ძალიან ხშირად დღეს, კი არ და ყველა ვინც თერაპიაში წავიდა, ასე რომ ვთქვათ, უბრუნდება ბავშვობის ტრავმებს, ხო ასეა. და ბევრ რაღაცას შეიძლება ბევრი რელევანტურია, რომ ანუ ბავშვობის ტრავმებიდან მოვდივართ ყველა, მაგრამ სადღაც გადამეტებული ხომ არ არის ამ ბავშვობის ტრავმების მნიშვნელობა. იმიტომ რომ იდეაში დღეს ყველაზე გათვითცნობიერებულ ეპოქაში ვცხოვრობთ, ხო ასეა, უფრო მეტად თვითინსპექციისკენ ვართ მიდრეკილები და უფრო მეტად ვცდილობთ, ან ცდილობთ მშობლები, რომ ბავშვები უტრავმოდ აღზარდოთ, ბედნიერები აღზარდოთ. აბსურდია, უტრავმოდ ბავშვი არ გაიზრდება, იმიტომ რომ ტრავმის აღქმა აქვს ცნობიერებას და ბავშვობა მიდის არაცნობიერ დაუცველ, აი ღია გაშიშვლებულ ტერიტორიაზე და მანდ ვერავინ ის რო შენ ეხლა კარგად აცმევ და კარგ სკოლაში დაგყავს და სურვილს უსრულებ, ეგ არაფერ შუაშია. ის მეგობართან რო დაჯდება გარეთ და ელაპარაკება იმ წუთას მეგობარი რას ეტყვის და ამის ფსიქიკაში სად მოხვდება და სად ჩამოემხობა ამას სამყარო არავინ იცის. ეგეც ერთგვარი ზედაპირული მიდგომა. მე გეტყვით ერთ რამეს, მე მგონია რომ დღეს რელიგია ჩაანაცვლეს ადამიანებმა აი ამ სულ მუდმივი საუბრებით ეს რაღაცა თვითანალიზი, თვითრეფლექსია, ფსიქოთერაპია, რაღაცა მედიტაცია ჩაანაცვლეს, თორე სიღრმეში არავინ არსად არ წასულა. უბრალოდ ერთი იდეოლოგიას მე მგონი მეორე ანაცვლებს და სხვანაირად ვერ ვხსნი, სრულიად გაუცნობიერებელი თვითონ ადამიანები ემოციებში დაულაგებლები თავს უფლებას აძლევენ ვიღაცებს რაღაცები დაალაგებინონ, რაღაცები ილაპარაკონ, ხო, აი მე მაგალითად აღარ შემიძლია ამის მოსმენა, აი რაც ხდება დღეს ამ სოციალურ ქსელებში თუ YouTube-ზე ამ თემებზე, მარტო საქართველოში არა, მთელ მსოფლიოში, მსგავსი პაფსა არაფერი მინახია, უბრალოდ რელიგია ჩაანაცვლა ეხლა ამით, მაგრამ ბლა ბლა ბლა, არაფერი ამის იქით არ წასულა. ტრავმებთან აი რატო დავიწყე ეხლა? ტრავმის გარეშე, რა თქმა უნდა, ანალიზი არ იწყება, მაგრამ ის რო ტრავმებში ყინავენ პაციენტებს, ეს ნიშნავს, რომ თვითონაც არ იცის ფსიქოთერაპევტმა ამის იქით რა ხდება, იმიტომ რომ როცა ამ გზას არ გადის თავად ადამიანი, იქ არის თეორიები დაწერილი, რომელსაც მიყვები. და მე რას ვიღებთ, იცი? თითქოს ეს გახდა გარკვეული თავდაცვითი, აი როდესაც მე ვესაუბრები და ვეუბნები ამას რატო აკეთებ დღეს? მე მინდა პასუხი დღეს, შენი პასუხისმგებლობა დღეს ის პასუხობს, რომ იცი, იმიტომ რომ ალბათ ბავშვობაში ეს მე დედაჩემმა გამიკეთა და მე ვეკითხები, მე გეკითხები დღეს სად არის შენი პასუხისმგებლობა და ნახე მანდ მეორე ეტაპი რა არის, შენ რო ეს დედამ გაგიკეთა და დღეს შენ თვითონ ხარ დედა და უკვე შენ სულ დედას აბრალი ყველაფერს, ეს ნიშნავს, რომ შენ უკვე ხელიდან უშვებ იმ ტერიტორიას, შენ სადაც უნდა იყო პირადი პასუხისმგებლობა და შენი შვილისთვის ისეთივე ტრავმული გამოცდილების მიმცემი დედა ხარ, როგორც დედა შენი იყო. სად არის განსხვავება? ტრავმამ ხო უნდა გასწავლოს, რომ ის რომ მე რო აი ესე მომექცნენ, მოდი ეს აღარ გავაკეთო, გავიაზრო, თუნდაც ის რომ დედაჩემმა ეს ვერ გაიაზრა, მოდი ახლა მე გავიაზრო ეს და არ გავიყინო ამ ტრავმაში, გავიგეთ, ხალხო, გავიგეთ, რომ ბავშვობა არის რთული, გვიჭირს, მშობლებს უჭირთ, არავინ მზად არ არის, გავიგეთ სადღაცა ძალადობა, მაგრამ აღარ ვართ ბავშვები, ხო? გამოვედი და მოდი ვამბობ ესე, რომ ბავშვობაში თუ რესურსი არ მქონდა, დღეს მაქვს რესურსი. მაშინ აღიარე, რომ არა გაქვს რესურსი, აღიარე, რომ შენ არაფერს არ აკეთებ იმისთვის, რომ შენ აიღო პირადი პასუხისმგებლობა, ხვდები? და როცა მეუბნები, რომ იცი რა, მე ჩემი რაღაცა ბავშვობის დაუკმაყოფილებელი სურვილები მინდა დღეს დავიკმაყოფილო და შენ ამ დროს შვილები გყავს, არაფრით არ განსხვავდები შენი მშობლისგან და აქ უკვე მე ვფიქრობ, რომ მშობელზე დაბრალება ან ვინმეზე ბავშვობაში არის გაქცევა პასუხისმგებლობისგან, თორე რეალურად ადამიანი, რომელიც მიყვება ამ რეფლექსიას, რეფლექსია სწორედ მაგას გაჩვენებს ძალიან მარტივად, რომ იქ თუ ვერ დავალაგე, მოდი დღეს მე ამას შევხედო, მე ამ გზაზე მივდივარ და მე ეს დავინახე ჩვეულებრივად, რომ მოდი დღეს შევხედო სხვანაირად ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მე თუ მიმაჩნია და მაქვს პრეტენზია, რომ უფრო მეტად განვითარებული ვარ, უფრო მეტად მესმის და ქილიკობენ ძალიან ამ წინა თაობის ხალხზე, რომ იმათ არ ესმოდათ, ესე გაიზარდნენ, ისე გაიზარდნენ, ბნელო და შენთანაც ბნელა თუ შენ მათ ხარ დარჩენილი, ხვდები? შენ გაიაზრე მაშინ აქ და შენ დაიწყე მაქედან გამოსვლა. და მაშინ შენ რატო აჩენ შვილებს? დედა იყო გაუცნობიერებელი, გაგაჩინა, ჰაი-ჰუი, ვერ გაიგო. შენ თუ გესმოდა ეს, მოდი ჯერ გაცნობიერების გზაზე გევლო და მერე შენ ამ დროს ატრიალებ ამ წრეს, ხვდები? და უბრალოდ არ იღებ პირად პასუხისმგებლობას. მე მგონია, რომ ეგ ჩაციკვლა ბავშვობის ტრავმებზე არის ნიშანი იმის, რომ ადამიანს არ უნდა ინფანტილიზმიდან გამოსვლა და უნდა მუდმივად ვიღაცას აბრალოს რაღაც და აქ ჩიხია, ეხლა ვინმეს მოსწონს თუ არ მოსწონს ჩემი საუბარი, პირდაპირ გეტყვით, საერთოდ აღარ მაღელვებს მე ეგ თემა. ვისაც აინტერესებს და ინტერესით მისმენს, მათ ვეტყვი, რომ აქ ჩიხია. შენ ვალდებული ხარ დღეს უკვე ზრდასრული თვალებით შეხედო შენს დღევანდელ გამოწვევებს და არა იმ პატარა ბავშვის თვალებით, რომელიც 12 წლის თუ 9 წლის თუ 10 წლის ასაკში სითბო დააკლდა, დაჩაგრეს, ლამაზი არ იყო, ის არ იყო. არა უშავს, მერე ყველაფერი შეიძლება გაკეთდეს, როდესაც იზრდები და ამაზე ფოკუსირდი. რა ტრავმა დატოვა და ხედვა შეატრიალე. ყველაფერი არის ხედვა, ტრავმაც არის მათ შორის ხედვა. თქვენ ისეთი წინადადება ახსენეთ, რომელმაც წლების წინ მე ძალიან დამათრიგერა. არ მახსოვს დეილ კარნეგის წიგნი იყო თუ ბრაიან ტრეისი, სადაც ზუსტად ეს წინადადება აიღე პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე. და მახსოვს რაღაც შოკი დამემართა. აი ძალიან გამომეხმაურა ეს წინადადება და მერე რაღაცა პერიოდის მერე მივხვდი, რომ მართლა დავიწყე საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღება და ძალიან ბევრი რაღაც სხვანაირად დალაგდა. არ ვიტყვი რომ ყოველთვის პოზიტიურად, მაგრამ დალაგდა ყოველ შემთხვევაში ჩემს გონებაში და სხვებისგან რაღაცეების მოლოდინს თავი დავანებე და ძალიან ძალიან ეხლაც დამფურძგლა ეგ რო თქვით. უბრალოდ მაგ იმას გავაგრძელებდი თქვენს სათქმელს, რომ კორპორატიულ კულტურაშიც ხშირად ვაწყდები. ერთი არის რომ ისე ურთიერთობაშიც არ ვიღებთ პასუხისმგებლობას ზოგჯერ საკუთარ თავზე, მაგრამ მე ძალიან მომწონს კორპორატიულ ეთიკაში ადამიანებზე დაკვირვება, კულტურაში უფრო სწორად და ვამჩნევ, რომ ადამიანებს თუნდაც როდესაც აქვთ მისკომუნიკაციის პრობლემა ან კომუნიკაცია საერთოდ არა აქვთ, აქვთ იმის მოლოდინი, რომ მეორე მხარე ან სხვა მხარე მათთვის სასარგებლო გადაწყვეტილებას მიიღებს. ანუ თვითონ არიან პასიურ პოზიციაში და მერე როდესაც არ დგება ეს შედეგი, რომელსაც ელოდებოდნენ, აქვთ პროტესტი მეორე მხარისადმი რა და ის ფაქტი, რომ ხო ქვია მაგას ინფანტილური დამოკიდებულება. პასუხისმგებლობის არაღება, კი. აი ზუსტად აი ეგ იყო, რაც მეც მაქვს გაცნობიერებული და თქვენი აზრით როგორ არის შესაძლებელი, რომ ადამიანებმა უფრო მეტად გააკეთონ აქცენტი თავიანთ ინდივიდუალურ პასუხისმგებლობას და არ შეეშინდეთ ამის? ზრდასრულობა რა არის, იცი? ფსიქოლოგიური ზრდასრულობა, აი ძალიან ესე აზრებში რო დავალაგოთ, არავინ შენს წინაშე ვალდებული არ არის. შენ ისევე როგორც სხვას ერთი გონება, ორი ხელი, ორი ფეხი, ცნობიერება მიხედე შენს თავს. ყველა ადამიანს აქვს თავისი თავი. ვხვდები, ეს უნდა გაიგო, რომ თუ რამ გინდა შენ თვითონ გააკეთე. თუ რამ გინდა შენ თავს გაუკეთო, შენ გაუკეთე. პარტნიორულ ურთიერთობაშიც იგივეა, ხო? რაღაცა კულტურიდან გამომდინარე ზრდიდნენ ისე გოგოებს. ნუ ეს იყო, ოღონდ ეს რეალობა იყო, რომ აი შენ იყავი, ვიღაცა მოვა პრინცი თეთრ ცხენზე ან შავზე და მოკლედ იმან უნდა მოგიწყოს ცხოვრება, შენ უნდა იჯდე და რა ვიცი და რაღაც ესეთი. შემდეგ ეს არის, რა თქმა უნდა, ქალის ინფანტილიზმში დატოვება, ხო, რესურსის ჩაჭრა, რომ არ განვითარდეს, მაგრამ ეხლა დღეს ეგრე აღარ არის, ხო, რეალურად ყველა ვიაზრებთ, რომ გაგება მინდა, გაკეთება მინდა, ფული მინდა, ნივთი მინდა, თუ რაღაც მინდა, თუ ინტელექტუალური რესურსი მინდა, ეს მე უნდა ავიღო და ამის საშუალება არსებობს. და არავინ არ არის ვალდებული მათ შორის ემოციური თვალსაზრისითაც უფრო ღრმად მიდის, ხო, ფსიქოლოგია, რომ თუ მე შენს გვერდით ვარ ცუდად დათრგუნული, მე უნდა დავიწყო ამის დანახვა. ნახე, ერთია რომ შენ ცდილობ ჩემით მანიპულირებას და მთრგუნავ, მეორეა რომ მე ვითრგუნები და მე გაძლევ მანიპულაციის შესაძლებლობას. მაშინ და მე ჩემთვის დღეს ყველაფერი არის მესიჯი, რითიც არაცნობიერი მელაპარაკება. და მე არაცნობიერი მეუბნება, რომ აბა ნონა, გაიღვიძე შენით ვიღაც ახერხებს მანიპულირებას. მოდი დაიწყე ფიქრი, რა არის ეს, სად გაქვს ჩაკეტილი ხედვა, რომ შენ ამას ვერ ხედავ. ეს ან შენ სურვილს ხვდება, ან შენ კვლავ გაგებას და იდეას ხვდება, რომ იცი რა, აი მე მინდა რომ რაღაცა მაინც ველოდები, რომ იქნებ იმან რაღაცა ესეთი საოცნებო ცხოვრება მომიტანოს და აღქმულ მიწაზე გამიყვანოს. ჩვენ ვერ ვხედავთ, ჩვენ რეალობას კი ვერ ვხედავთ. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ვხედავთ ჩვენს წარმოდგენებს, ოცნებებს და ილუზიებს და ერთი რამე არ გვესმის, რომ ყველა ადამიანი თავის გზაზე ომშია, ყველას თავისი პრობლემა აქვს, მნიშვნელობა არ აქვს სქეს, ქალია თუ კაცია და ყველა თავის ძიებაშია და ყველას ყველაფერი დასალაგებელი აქვს და არავინ არ არის რაღაცა ესეთი ზეკაცი, რომ დაგხვდა შენ ეხლა გამზადებული და მოდი აბა იცხოვრე და არც ხდება ეგრე, შენ შენმა ფსიქიკამ, ანუ შენმა არაცნობიერზე გავლილმა გზამ უნდა მიგიყვანოს შენს რაღაცა აი ამ აღქმულ სახლში თუ სადღაც და სხვანაირად ეს არ მოდის და ამიტომ ამის გაგება როცა არ გინდა, იცი რა არის, მესმის, როდესაც ხარ ძალიან ახალგაზრდა თინეიჯერი, მაგრამ მერე ხო გირტყავს ცხოვრება, არა იქ იკეტავს, იქ იკეტავს, ის ურთიერთობა არ გამოგდის, ის არ გამოგდის, ეს ხო დასაფიქრებელი, ახლა მე ესე დავიწყე რეფლექსია. ჩემთვის არავის არ უთქვამს რეფლექსია დაიწყეო, მე დავიწყე მარტივად დაკვირვება, რომ რაღაცას ვგეგმავ არ გამოვიდა, რაღაცას ესე ვხედავდი არ გამოვიდა, ნუ აი რამდენი ხანი შეიძლება სხვაზე იყო გაბრაზებული, ხო? მე დავსვი კითხვა, რომ იქნებ არის რაღაც, რასაც მე ვერ ვხედავ უბრალოდ. ესევე არ იყო თავიდან, მე დავინახე არასწორად და აქედან დაიწყო რეფლექსია, რომ დავიწყე ჯერ იმის დაკვირვება, ჩემი გონება საერთოდ როგორ ხედავდა მოვლენებს, როგორ აღიქვავდა, რა ტერიტორიიდან ვიყურებოდი, რა კულტურიდან, რა წიგნებიდან, რა ინტელექტიდან, რა მოგროვილი ინფორმაციიდან, რასაც ჩვენ განპირობებულ გონებას ვეძახით და ამ ძიებაში ძალიან იშლება წინ ყველაფერი ეს უღრანი ტყე რაღაცა იყრება, ფარდა იწევა და შენ ძალიან რეალურად იწყებ ამ ყველაფრის დანახვას და ხვდები, რომ უბრალოდ შენ ხედავდი შენი ილუზიებით, თორე წინ ეს ლურჯი ქვა არასოდეს არ ყოფილა ლურჯი, შენ ხედავდი ლურჯად, იმიტომ რომ შენ გონი, შენ ხარ შენი აღქმის ტყვე რეალურად. თქვენ ახსენეთ პირადი საზღვრების დაცვა, რაც ასევე ძალიან პოპულარული ტერმინი არის დღეს და ყველა მაინც ვცდილობთ, რომ ვისწავლოთ ეს ყველაფერი, მაგრამ ჩემი აზრით მთავარი კითხვა აქ ის არის, როგორ ვისწავლოთ პირადი საზღვრების დაცვა ისე, რომ ეს არ გადაგვივიდეს ეგოიზმში ან სხვა ადამიანების ნიველირებაში. და არც იმაში, რომ ბრმა ზონები შევიქმნათ და ყველანაირი კრიტიკა პირობითად ან ჯანსაღი კრიტიკა რაც წამოვა, აღვიქვათ აგრესიად და ყველას ესე უთხრათ, რომ არა, შენი აზრი არ მაინტერესებს. იცი რა არის ხა, როგორი გავრცელებული ტერმინებია ხო, ყველა მაგას ლაპარაკობს და იმის იქით არის სიცარიელე, ეგრევე იგრძნობა ხო ადამიანებში. ჯერ მოდი გაარკვიე სად გადის შენი ხაზი რა. ეს რო არ იცი შენი ხაზი სად გადის, რა ხაზი უნდა დაიცვა? ანუ შენ თუ შენ თავს არ იცნობ, შენ არ იცი სად გადის შენი წითელი ხაზები. ყველას წითელი ხაზი ერთ ტერიტორიაზე არ გადის. ანუ მინიმუმ კრიშნამურტი რო ამბობდა, რომ შენ თუ არ იცი შენი თავი და ვინ ხარ, შენ არჩევანს რა მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ ირჩევს ქაოსი. შენ აზრზე არა ხარ, ვინ ირჩევს, ხვდები? აქაც ანალოგიურია. სად გადის შენი ხაზი, ამას გონება კი არ გეტყვის, ეს შეგრძნებით უნდა მიხვდე. აი, როდესაც ეხლა მე თქვენ გესაუბრებით და გისმენთ, ხო? ნუ ეხლა ან სადმე სხვა სიტუაციაში მე ვგრძნობ რა დონეზე შემიძლია ავიტანო, ელემენტარულ გაძლებაზე აქვს საუბარი, შენი კრიტიკა, შენი თავდასხმა, ხო? ეს ერთი. მეორე, რეალურად მე რა მინდა ამ ურთიერთობაში და ზოგადად საერთოდ რა მინდა სოციუმში, რო გავდივარ ამ დაუცველი ხაზებით. ხშირად ხაზების დაუცველობა ზუსტად იქიდან არის გამოსული, წეღან რას ვთქვი, რომ გინდა, როცა გინდა ვიღაცამ ცხოვრება დაგილაგოს, იქ შენ ხაზები ვერ გექნება, ხვდები? გახსნილი ტერიტორია გაქვს ჩვეულებრივად და უშვებ, რომ აი შემოვიდეს დაგილაგოს. ამიტომ ჯერ გაარკვიე შენი ხაზები, სად გადის რა. რაც შეეხება ეხლა კრიტიკის არ მიღებას, ეს ძალიან რთული თემაა, ხვდები? ვინ გეუბნება ამას, რა ტონალობით გეუბნება და რა შინაარსდებს ამაში, მან ძალიან რთულია ეხლა ცალსახად ვერ ვიტყვით, ხო? თუ შენთვის ის ადამიანი არის მინიმუმ ავტორიტეტი უნდა იყოს, რომ მიიღო მისგან, იმიტომ რომ თუ არ არის გონებისთვის ავტორიტეტი ვერ იღებს და მაინც საბოლოო ჯამში ჯობია რომ ეს ყველაფერი ისევ შენს თავს მოარგო და შიგნით გაიაროს, მაგრამ ისევ ვამბობ, თუ შენს თავს არ იცნობ, თუ შენ ჩრდილს არ იცნობ, შენ აზრზე არა ხარ შენი წითელი ხაზები სად გადის. და შესაბამისად იწყება ის რაც არის ზოგადი ფონი, რომ ჩემ ტერიტორიაზე არ გამოხვიდე და აი თქვენ რას თქვით წეღან ეგოიზმში მაგიტომ გადადის ყველაფერი და გულგრილობაში. თანამედროვე სამყაროში პირადი ხაზები გულგრილობაშია ჩვეულებრივად გადასული, რომ მეზარება არ დამირეკო, არ შემაწუხო, იმიტომ რომ მეზარება რა ერთი ადგილის აწევა სკამიდან. ეს არის, როდესაც ზედაპირული ადამიანები ცდილობენ თავი დაიცვან და რა მივიღეთ? აი ევროპაში ალბათ დადიხართ ხო, მეც დავდივარ, რა მივიღეთ? ჩაკეტილი სოციუმი. მე მახსოვს ერთხელ საფრანგეთში, იქით ნორმანდიაში ერთ-ერთ რაღაცა პატარა ქალაქში ვიყავი, ვცხოვრობდი დროებით და გამოვედი ქუჩაში, აი უბრალოდ ადამიანი ვერ დავინახე რა. უბრალოდ ყველა იყო შეკეტილი თავის სახლში, რაღაცა თან არ იყო სამუშაო დღე და რასაც უყურებდი, სულ საკუთარი სახლები, ყველა რაც თავის ეზოში იჯდა მარტო. დეპრესიული სახეებით რაღაც ესეთი ცივი. ეს არის ზუსტად ის, რომ სულ ამაზე ფიქრმა, რომ თავი დავიცვა და არ გაცნობამ შენი თავის, რომ რეალურად სად გადის ჩემი საზღვარი და მისი სად შეიძლება გადიოდეს, რა თქმა უნდა, ამას მივყავართ აი ესე ზედაპირულ გულგრილ დამოკიდებულებამდე რა. თორე რეფლექსია, ნახე, გაცნობიერებული ადამიანის ცნობიერება ისე ფართოვდება, რომ ემპათია აქ მოდის. ემპათია არა აქვს გაუცნობიერებელ ადამიანს. არა აქვს, იმას რაღაც ინსტინქტის დონეზე აქვს ემოცია, რომ უცებ შეიძლება ემოციურად მოვიდეს და რაღაცა დაგეხმაროს ან ის, ან ის, ან ის, მაგრამ იქ მერე მუდმივად რაღაცებია არეული, რაღაც მოლოდინები, გულის ტკენები, ეს გაუკეთე, მერე ესე მიპასუხა, რატო? იმიტომ რომ სულ მოლოდინებით მოქმედებ და მაღალი ცნობიერება არის, რომ შენ უბრალოდ ხვდები, რომ სხვანაირად მოქცევა არ შეგიძლია, შენ ეს უნდა გააკეთო, მაგრამ მერე მიდიხარ და ამას ივიწყებ. და მაღალი ცნობიერებაში, შენ გაფართოებულ ცნობიერებაში არავინ არავის ხაზს არ არღვევს, პირიქით, ყველა ცხოვრობს თავის ცხოვრებით, მაგრამ აქ უკვე გულგრილობა აღარ არის. ასე რომ თუ არ იცნობ შენ თავს და უბრალოდ პოზად გაქვს დაყენებული ის, რომ შენ უბრალოდ თავი უნდა დაიცვა, ხო, ყოველთვის იქნება მანდ ეგოიზმი წამყვანი, იმიტომ რომ ამას ვერ გააკონტროლებს ეგოცენტრული ადამიანი და იმიტომ. რამდენიმე ძალიან ისეთ თემას შეეხეთ, რომელსაც ყველაზე მინდა რომ ვისაუბროთ. მოდი დავიწყოთ ერთ-ერთი ჩრდილი ახსენეთ. ჩრდილში ალბათ ადამიანის ჩრდილოვანი მხარე იგულისხმეთ და მისი მიღება, ხო? ანუ გაუცნობიერებელი რა, ეხა ტერმინებში იკარგება ხოლმე ხალხი. ანუ ის ნაწილი, რომელსაც არ იცნობ. თუნდაც შენი თავის მიუღებელი ვერსია, იმიტომ რომ შენ ფიქრობ, რომ ეს ვერსია შენ არ მოგწონს, იმიტომ რომ შენ ხო სულ სხვებში ხედავ. ამპარტავანია, შურიანია, ეჭვიანია, ბოროტია, ჭორიკანა, ეს არის, ის არის და ამ დროს შენც ხარ იგივე, მაგრამ ეს მხარე შენ ჩრდილში გაქვს, ხვდები? შენში მარტო ხედავ რა კარგი ხარ რა, რაღაც ესეთი. ფიფქია და ასე შემდეგ. და მაგასთან დაკავშირებით მახსენდება მისი ანტაგონისტი, როდესაც ადამიანები ვცდილობთ, აი კარგი გოგოს სინდრომს რო ვეძახით, ან კარგი ადამიანის სინდრომი, რა ვიცი, რაც როგორც ქვია. ხო, რომ როდესაც გინდა რომ ადამიანებზე მანიპულაცია მოახდინო, ანუ ადამიანებს კეთილგანწყობა მოიპოვო იმისთვის, რაც სინამდვილეში გვეცნობიერად არის მანიპულაცია, ხო? ეგ არის მანიპულაცია, კარგი გოგოს კომპლექსი, რა თქმა უნდა, არის მანიპულაცია. რომ აი ყოველთვის გინდა, რომ მოდი შენც ნაცვლად გავაკეთებ, მოდი მოგიტან, აი თუნდაც ესეთ მარტივ რაღაცებშიც ხო გამოიხატება ეს და ანუ იმ ადამიანს, ვინც მუდმივად ამ რეჟიმში არსებობს, რაღაცა შინაგანად აქვს გასამტკიცებელი იმის განცდა, რომ თვით ისედაც საკმარისი და ღირებულია. კი, აუცილებლად. და მან და ამიტომ იგივე იქ ისევ იქიდან ამოვალ, თუ შენ თავს არ იცნობ, შენს ქმედების ფასი არის ნული. შენი თავისთვის ვიძახი რა, აი ამ ფსიქიკის მთლიანობაში არის ნული. იმიტომ რომ აი რა კარგად თქვი ხო, მანიპულაციის, ოღონდ მე არ ეხლა არ ვიტყვი რომ ეს ყველა მიცის, ზოგმა არ იცის. ზოგში ეს გადარჩენის ინსტინქტად არის ჩადებული. აი აქ შეიძლება ბავშვობიდან მოდიოდეს უკვე ეს როგორც ტრავმა ხვდები, რომ იქ სულ იყო დაუცველი, ის იყო ვიღაცა ძლიერი, ვიღაცა მაგარი ეგონა, მერე ბავშვობას რა აქცი აღიქვა. ხო გქონია აი ბავშვობაში ვიღაცა გეგონა ძალიან მაგარი, ვიღაცა ძალიან ლამაზი, ვიღაცა ძალიან ისეთი, ძალიან ესეთი, ხო? მეც მეგონა დღეს რო უყურებ ხოლმე მაგ ყველაფერს მეცინება ძალიან, ნუ ესე იღებს რა ჩვენი გონება, იმიტომ რომ ძალიან პატარა ცნობიერება იღვიძებს. და შესაბამისად თავდაცვად ყალიბდება, თუ ძალა არა გაქვს გამოკვეთილი და ან ესეთი გონება უცებ არ წამოვიდა, მერე ეგ თავდაცვად ყალიბდება. მაგრამ შენ განადგურებს ხვდები პირველ რიგში და ამიტომ მაგ ქცევას არა ფასი ნულია, რატო? ყოველთვის ესეთი ადამიანები, რომლებიც მოდი შენ გავაკეთებ, აბა არ მიიღონ ის, რაც უნდათ შენგან, ან აღიარება, ან რისთვისაც უნდათ, ხო? აი მერე მიდის იქ დრამა ქვინობა, რომ აი მე ეს გავაკეთე და მე ის გავაკეთე და ესე მომექცა და ისე მომექცა და ხვდები? და შესაბამისად აი აქ ეგ ძალიან დასაფიქრებელია რეალურად რა და კარგი გოგოს კომპლექსი ნიშნავს, რომ პრაქტიკულად აბსოლუტურ სიყალბეს თამაშობ, იმიტომ რომ არ არსებობს კარგი გოგო და კარგი ბიჭი. ადამიანში ერთნაირად არის შეზავებული, როგორც სინათლე, ისე სიბნელე, როგორც სიკეთე, ისე ბოროტება, როგორც არაეჭვიანობა, ისე ეჭვიანობა, როგორც არაშური, ისე შური და ეს ყველაფერი პროექციებით გამოდის, ხო, დროთა განმავლობაში ვიაზრებთ, რომ უი აქ ვიეჭვიანე, უი აქ ცუდად მოვიქეცი, უი აქ დაუნდობელი გავხდი. აი ადამიანები, რომლებიც აი დაუნდობლობას უშვებენ თავის თავში და ამბობენ, რომ შეიძლება არ ვიყავი მართალი, მაგრამ ეს გავაკეთე, უნდა გამეკეთებინა, ეს გაცილებით რეალური ადამიანია და გაცნობიერებული, ვიდრე ის, რომელსაც სულ უნდოდა ვიღაცისთვის თავი გაეტეხა ჩაქუჩით, მაგრამ სულ გაღიმებული ხვდებოდა. და დამერწმუნეთ, ის ადამიანი გაცილებით კარგი მეგობარი შეიძლება იყოს, რომელიც არის უფრო ეს ჩრდილი, ვისაც აქვს, იმიტომ რომ შეიძლება ეს ჩრდილი ცუდად ვლინდება, მაგრამ მერე იქ იმას ალაგებს, გონება აუცილებლად ალაგებს. ეხა ესე არ არის, ჩრდილი შემოდის, ის არის ნეგატიური და მერე რას ვაკეთებთ მაშინ? ჩვენ ხო რაღაც ფუნქცია გვაქვს, ვიწყებთ ამის შემოერთებას და დალაგებას. ამიტომ კარგი გოგოს კომპლექსი ეს არის დაკეტილი კედელი ჩვენი, სადაც ინგრევა ადამიანი და მერე იწყება უკვე ფსიქოსომატური დარღვევები, როდესაც ენერგია ვერსად ვეღარ გადის, უკვე სხეულზე გადადის და 1000 დაავადების წინ დგება ადამიანი. ეს თემა რომ გავაგრძელოთ ცოტა სხვა ჭრილში, ანუ რაც უფრო კარგი არის ადამიანი, რაც უფრო მოსიყვარულია პირობითად და კეთილი ის მანტია აქვს, უხეშად რომ ასე ვთქვათ, მით უფრო რატომ არის ხოლმე რომ ამ ადამიანს დაბალღობეთ აღიქვამენ და იმას, ვინც შეიძლება სძულდეთ თუნდაც ან ეშინოდეთ მისი, უფრო კრძალვით და პატივისცემით ეპყრობიან. ძირითადად ისევ კორპორატიული კულტურის დაკვირვებიდან მომაქვს ეს, ანუ ვინც კეთილი და პირობითად ცუ პოზიტიურია, ცუდი ლიდერი გამოდის რეალურად, ვიდრე ის, ვინც უფრო უფროსის როლშია, ხელმძღვანელის როლში და ნაკლებად მეგობრის როლში. იმიტომ რომ ადამიანები აღიქვავენ ქვეცნობიერად შენს ენერგიას. და ამ ჩრდილის გარეშე ენერგია არ არის, ხვდები, დიდი. და შესაბამისად, ვინც სულ კეთილია და ვინც სულ იღიმება, იქ წინააღმდეგობა არ არის, არაფერი არ არის და ის არის ცარიელი ადგილი ადამიანებისთვის. სამწუხაროდ ესეა. ეს არის რეალობა, იმიტომ რომ ადამიანები პატივს ცემენ ძალას. ძალაუფლებას და ეს რასა ძალიან შორს არის სიყვარულისგან. მაგრამ მოდი მაგასაც გეტყვით რა, აი ეგეთი თბილი და ტკბილი ადამიანების მე მოკლედ ინტერესი საერთოდ არ მაქვს მეგობრობის თვალსაზრისით და არა როგორც ფსიქოლოგს. იმიტომ რომ იქ იმდენი რამეა დაალაგებული შიშებში ჩაკეტილი, გამოკეტილი, რომ. მანდ არაფერი არ არის საინტერესო, იმიტომ რომ ეგ ნაწილიც თამაშია, ხვდები, ეგ ნაწილია წინ წამოსული, მაგრამ უკან მთელი და ეგეთი ადამიანები როცა ჩემთან მოდიან, ვეუბნები, რომ არ მინდა შენი პოზიტივი, გახსენი აი ის ჩაკეტილი საკუჭნაო და გამოუშვი შენი დემონები. აი მერე უკვე ხასიათში რო ერთვდება ეს ყველაფერი, მერე რა თქმა უნდა იწყებენ შენს პატივისცემას. შესაბამისად, ეს ამ პატივისცემას კიდე დამსახურება უნდა ხვდები. რაღაც დოზით შენ თუ შენ თავში არა გაქვს ეს სიმტკიცე და სიმტკიცე ის კი არა რაღაცა ყალბი უირა მაგარი ვარ, არა, აი ეს ენერგია თუ არ არის შემოერთებული შენში, ძალა არ მოდის რა. და შესაბამისად, აი ამ ტემპში რაც აქ ადამიანებს რო სულ წინ უნდათ სიარული, ისინი მარტო ხედავენ იმათ, სადაც საბრძოლოა. ესეც ამას თავისთავად არაცნობიერი აკეთებს, იმიტომ რომ სულ პროექციებით მიდის გაცნობიერება და სადაც არაფერია გასაცნობიერებელი, ხო? იქ აი მაშინ ძალიან კეთილშობილი უნდა იყოს ადამიანი, რომ ეგრე, როდესაც ადამიანში წინ გამოსულია მარტო თბილი და ტკბილი მხარე და მართლა არის გამოსული, მერე რა რომ ის ჩაკეტილია ეს გულწრფელად არის გამოსული, აი ესეთი ადამიანი რომ დააფასო, თვითონ პიროვნება უნდა იყო და ჩვენ პიროვნებებთან არ გვაქვს ურთიერთობა. აი ისევ ამ თემას გავაგრძელებ მცირედ, ესე იგი ჩემ საკვირვებას გაგიზიარებ და მითხარით რამდენად მცდარია ან არასწორია, კერძოდ სწორი. დაკვირვებული ვარ, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც როდესაც პატივისცემით ეპყრობი და არ ვგულისხმობ ზედმეტ სიამტკბილობას, უბრალოდ პატივისცემით ეპყრობი მათ პიროვნებას და იღებ მათი რაღაც ჩრდილოვანი და ყველანაირი მხარით. ისინი ამასაც აღიქვამენ სისუსტედ და სჭირდებათ, რომ პერიოდულად ხისტად ეკონტაქტო და ადგილზე მოსვა ხოლმე და მერე დგებიან რეჟიმში. და ასევე შემიმჩნევია, რომ არსებობენ ადამიანები, ვისაც კომპლიმენტს რომ ეუბნები, ვერ იგებენ. ანუ ვერ ხვდებიან ანუ ვერ ამოვხსენი ეს რა რეაქცია იყო, მაგრამ ესეთი ისეთი სახით ამოიხედავენ ხოლმე. ქვია, რო იცოდე, როცა გგონია, რომ დიახ, ყველაზე მაგარი ხარ და რა თქმა უნდა ეს კომპლიმენტი კი არა რეალობაა, მაგას ქვია სიბრიყვე, როცა გგონია, რომ შენ რაღაცა აი ეგეთი მოვლენა ხარ, იმიტომ რომ გაგებაში არ ხარ ვაფშე ვინ ხარ და რა ხარ. რაც შეეხება წინას, მაგაში მართალი თქვი, მე ხო გითხარი ადამიანებთან შიში და ძალაუფლება წამყვანია რეალურად და ეგ რატო იცი, ეგოისტია ადამიანი და იმდენად თავის სურვილებშია ჩაკარგული, რომ მივიღო, რომ შენ თუ საზღვარს უხსნი, ისევ გიხსნი, ძალიან მაღალი ცნობიერება უნდა ქონდეს ადამიანს, რომ დაინახოს, რომ შენ ამას აკეთებ შენი რაღაცა ადამიანური რესურსით, კეთილშობილებით. არა, ესე არ არის, შენ გახსოვდეს, რომ შენ სამოთხეში არ ხარ დაბადებული, შენ ხარ ძალიან მძიმე პლანეტაზე, ადამიანური რასა ეს არის ნახევრად გაუცნობიერებელი, ორიენტირე აბსოლუტურ ეგოიზმზე, რომ მე. დღეს ხო ეს უკვე სირცხვილიც აღარ არის პირიქით, ესე ზრდიან ხო ბავშვებს უნდა იყო პირველი, არავის არაფერი არ უნდა დაუთმო შენი კონკურენცია ისის, ნუ რა. ესეც ბოდვა, როგორც ის, რომ უიმე ყველა გაატარე, ეს ორივე უკიდურესობა. და შესაბამისად, შენ სწავლობ უკვე თავდაცვას მანდ რა. და ის მერე უკვე, როდესაც ეცნობი ადამიანების ფსიქიკას, მერე უფრო სიბრიყვეს ბევრს ხედავ. თუნდაც ეგ რო აი ყველას გონია, რომ ყველაფერი და დამსახურებულად აქვს, რო თბილად ექცევი დაიმსახურა, კომპლიმენტი დაიმსახურა, ხო? ეგ არის სიბრიყვე რეალურად, აი ფსიქიკიდან რო გამოვიდეთ და ვფიქრობ, რომ არ ღირს დიდი ფიქრი მანდ ადამიანებზე. უნდა გაიაზრო, რომ ადამიანები ესეთები არიან და ამიტომ აი გარკვეული შენი წესები უნდა შემოიტანო ამასში რა. აი არც მოძალადე არ უნდა იყო, მაგრამ არც მსხვერპლი არ უნდა იყო. რაღაც აი ზომიერება ყოველთვის საჭიროა და ზომიერების დაცვას კიდე ძალიან დიდი შინაგანი გონიერება ჭირდება. მადლობა და ეს ბლოკი მინდა შევაჯამო ერთი კითხვით, რომელსაც თქვენ გაკვრით შეეხეთ რამდენჯერმე, ახსენეთ, რომ ფსევდო, როგორ ვთქვა, ფსევდო მენტორები არსებობენ, ინფოციგნებსაც ეძახიან დღეს და განსაკუთრებით საფრთხილო არის ეს თემა მაშინ, როდესაც ადამიანთან და მის შინაგან სამყაროსთან გაქვს საქმე. და თქვენ თქვით, რომ ეს ახალი რელიგიასავით იქცა დღეს, ადამიანებმა ჩაანაცვლეს რელიგია ამ ფსიქოლოგებით, ასტროლოგებით და ასე შემდეგ, რადგან საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას თითქოს რაღაცა სხვა ძალას აკისრებენ კიდევ დამატებით, ხო ესე? მიზეზზეა. და არაერთი კრეატორი მხვდება თქვენც თქვით YouTube-ში და ზოგადად სოცმედიაში, სადაც ისინი გვასწავლიან ცხოვრებას და საკუთარი თავის შემეცნებას და ძალიან წვრილი გამყოფი ზოლი არის მანდ რეალურად დახმარებასა და მანიპულაციას შორის და თქვენ როგორც პროფესიონალმა რომ ურჩიოთ ადამიანებს როგორ შეიძლება მიიღონ, გაარჩიონ პირველ რიგში პროფესიონალი არაპროფესიონალისგან და მერე როგორ გაარჩიონ რომელი რჩევა მიიღონ საერთოდ. აი, ეხა იცი რა რთული შეკითხვა დასვი შენ? მაგის გარჩევას იცი როგორი გონიერება ჭირდება? როგორც ეხა ბავშვი რო წიგნების კითხვას იწყებს და ძალიან რთულია იმისთვის გაიგოს მხატვრული ღირებულება რომელშია და რომელში არა და მოწონს იქ რო რაღაცა დრაკონი მისდევს გმირს და ამით ერთობა ეგ არის. თუ შენ არ ხარ დაფიქრებული ადამიანი, ვერაფერს ვერ გაარჩევ, იმიტომ რომ მასას უყვარს მაინც აი ეს მჩხიბავები, ასტროლოგები, ანუ ყველაფერი რაზეა იცი დამოკიდებული შენ რას ეძებ. თუ შენ მაძიებელი ტიპი ხარ, ამ გზაზე მიდიხარ, შანსი ნულია, რომ შენ ვერ მიხვდე, როდესაც ადამიანი საუბრობს, რამდენად თვითონ ადამიანი გაცნობიერებულია. აღმოსავლეთში აქვთ ესეთი გენიალური ესეთი სტილი, ნუ ქონდათ ეხა იქაც აღარ ვიცი რა ხდება, რომ აი ამორალურია იყო მასწავლებელი თუ შენ თავად ეს გზა არ გაგივლია და ასწავლო ის რაც შენ არ გაგივლია. აი ეს პრაქტიკულად დაიკარგა. მაგრამ როდესაც შენ ეძებ მარტივ გამოსავალს, როდესაც შენ ეძებ, რომ იქ ასტროლოგი მოვიდეს, უცხო პლანეტელი მოვიდეს, იქ რაღაცა ენერგია, მაღალი ენერგია, დაბალი ენერგია, რაღაცა აი ბოდვები ტექსტებში ჩაკარგული ხალხი, ხო? და ამან ცხოვრება დაგილაგოს, რა თქმა უნდა, შენ ყოველთვის მანიპულაციის მსხვერპლი იქნები და საკმილო იქნები შარლატანის. ასე რომ მე ერთი რჩევა მაქვს ხალხო, ეძებეთ საკუთარ თავში პირველ რიგში ეს გზა და როდესაც რამეს მოისმენთ, გათიშეთ მერე და ფიქრი დაიწყეთ ამაზე, თქვენს რეალობაში ბოლო-ბოლო რაღაც გამოცდილება თქვენც ხო გაქვთ, არა? თქვენს გამოცდილებაში როგორ ჩაჯდა ეს ყველაფერი, თქვენ რეალურად როგორ ხედავთ ეს ადამიანები. ზოგი ეხა იმდენად პაფსაა რომ საუბრობს და იმდენად გაზუთხული ტექსტები აქვს, რომ იქ ეხა ძალიან სულელი უნდა იყო, რომ ვერ მიხვდე ადამიანი რას ლაპარაკობს, მაგრამ იცით რა არის, კაცობრიობის ისტორიაში მუდმივად ესე იყო. ყველაზე დიდ შარლატანებს ძალიან დიდი აუდიტორია ქონდათ ყოველთვის და ძალიან გონიერ და ისეთ ადამიანებს ვიწრო და ეს განსაზღვრავს იმას თუ რა ცნობიერების მდგომარეობაა ადამიანში, ასე რომ გეტყვით პირდაპირ, ვერავინ ვერ დაგიცავს საკუთარი გონების გარდა. ეს ყველაფერი უნდა იყოს და შენმა გონებამ უნდა დაგიცვას, შენს გონებას უნდა შეეძლოს გაარჩიოს ბოლოს და ბოლოს. არის ხალხი, შეიძლება საერთოდ არ წაუკითხია წიგნები, მაგრამ ისეთი ალღო და ინტუიცია გაქვს, რო გელაპარაკება, მაშინვე ხვდება, იტყუები თუ არ იტყუები თუ რაღაცა დაზუთხულ ტექსტს კითხულობ თუ არა. ასე რომ მაინც ყველაფერი ადამიანის უნარებზეა და დაცული აქ არა ხარ. არ არსებობს სტანდარტები, არ არსებობს წესები, არ არსებობს სისტემები, რომელიც შენ დაგეხმარება რაიმის დანახვაში და გადახედე, ადამიანები უმეტესად არიან მანიპულაციის მსხვერპლი ინტელექტშიც, რელიგიაშიც, პოლიტიკაშიც და ეს არის რეალობა. რეალობა ყოველთვის არის ფაქტი. ასე რომ დაგიცავთ თქვენი გონება, მეტი არაფერი. და იცით რაზე დავფიქრდი ახლა? იქნებ ამ ადამიანებს უნდათ რომ იყვნენ მანიპულირებადი და ეს მათი უსაფრთხო ზონაა და უნდათ ამ ფანატიზმში ყოფნა და იქნებ უნდა ჩავტოვოთ მანდ და ჩავხარშოთ. არა, ის ისედაც რჩება. მე რო ვამბობ ხო რომ უნდა ჩავტოვოთ, მე მიწერენ რომ რა საშინელ რაღაცებს მე შენ აღარ მოგისმენ, აი დარდი თუ არც მომისმენ კიდე რა. ეს რეალობაა ხვდები? შენ ირვინ იალომს აქვს ნათქვამი, რომ არ უნდა ჩამოვხსნათ ილუზიის მანტია, თუ შენ არ იცი ის რეალობას ასე შიშვლად როგორ მიიღებს, იცი? არის ინფორმაცია. მოდი ისმინოს, მოდი და ყველაზე კარგი მასწავლებელი ხო მაინც სამყაროა რა. თუ იმან ვერ გაიგო, მოგისმინა ვერ გაიგო, წაიკითხა ვერ გაიგო, მერე ცხოვრება იწყებს სერიოზული მათრახი უჭირავს ხელში, ეს ჩვენ ყველამ ვიცით და იმდენ ხანს გირტყავს ფეხებში ცხოვრება, სანამ აი ცოტა. თვალის გახელას არ დაიწყებ და მე მგონია, რომ ეს ხალხიც მივა და აი ეს მძიმე გამოწვევები ზუსტად მაგისთვის არის საჭირო, რომ ადამიანმა ეს ვარდისფერი სათვალე ჩამოიხსნას. ასე რომ ესეთი მკაცრი სტრუქტურა თავად ფსიქიკას აქვს. ვერავინ ვერ დაგიცავს, მართლა გეუბნები, ვერავინ ღმერთიც ვერ დაგიცავს, თუ შენ შიგნით მზაობა არ გაქვს მის მისაღებად. აი ეს არის ჩვენი ფსიქიკის რეალობა, ეს არის ინდივიდუალური პასუხისმგებლობა. რომელსაც მერე კოლექტიურ პასუხისმგებლობამდე და შედეგამდე მივყავართ. სამწუხაროდ გადახედე ამ ომებს, რევოლუციებს და სამწუხაროდ მაგიტომაც არ გვაქვს კოლექტიური შედეგები, რომ ინდივიდუალს არ კიდე ძალიან დიდხანს სანამ კაცობრიობა ამ მდგომარეობაში იარსებებს. ძალიან სამწუხარო. თქვენ აღმოსავლურ კულტურას შეეხეთ და მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან მოხიბლული ხართ ზოგადად და დიდი გავლენა აქვს თქვენზე აღმოსავლურ კულტურას და შეგიძლიათ რამდენიმე საკვანძო, არ ვიცი, ფრაზა, კეისი, ნებისმიერი რამ მოყვეთ, რაც იმას უკავშირდება, რომ აღმოსავლურმა კულტურამ თქვენზე გავლენა იქონია. კი, რამოდენიმე, თუ გინდა პატარიკსაც მოგიყვები. მაგალითად ფრაზა, ცნობიერება განსაზღვრავს ყოფიერებას. მაგალითად, აი ხშირად ვყვები ამ პატერექს, ეს მე ძალიან დამეხმარა. ორ პატერექს მოვყვები, სხვა შორის ორივე ვივეკანანდასთან წავიკითხე. ერთი არის ესეთი შიშებთან დაკავშირებით და მეორე აი ამ სულ რო კარგი ტიპი გინდა იყო და რაღაცა, მოკლედ ხაგავად გიტა იწყება ესე, ალბათ ვინცაც წაკითხული აქვს იცის, რომ ომია, ერთო სამეფო ოჯახი ერთმანეთს ებრძვის, ცხადია ძალაუფლებისთვის და აქ ადეპტი ესეთი გმირი არის არჯუნა და ღმერთი კრიშნა არის ადამიანის სახით ჩამოსული, როგორც ავატარი, მაგრამ ეს იცის მარტო კრიშნამ. დანარჩენებისთვის ეს არის რაღაც მინისტრი თუ ეგეთი თანამდებობის პირი. მოკლედ იწყება ომი, არა ეს კრიშნა დგას მთაზე და არჯუნაც ამ სამეფო ოჯახის წევრია და ნუ იწყება ომი, არჯუნა ადის კრიშნასთან და კრიშნა ეუბნება, რომ წადიო იომეო რა. და ეხა არჯუნა ფიქრობს, რომ ეს არის ღმერთი, ეხა ცხადია არ უნდა ღმერთს ძალადობა და ომი და არაო, ამან უთხრა მეო ვერ ვიომებო, იმიტომ რომ იქ ჩემი დები და ძმები ებრძვიან ერთმანეთსო და კრიშნა ეუბნება, რომ შენ ეხა სიმხდალე გალაპარაკებსო რა. შიში გალაპარაკებსო და მხოლოდ მას აქვს უფლება უარი თქვას ომზე, რომელიც ის დადგა ძალაუფლებაზე მაღლა, ანუ ადამიანებს ხშირად გონიათ, რომ თუ გვერდს აუვლიან და არ შევლენ ამ ცხოვრებაში და აი რაღაცა კარგი ნიღბით, რომ აი ზოგი რელიგიური ნიღაბს ივლენს, ზოგი ინტელექტის, რაღაც აკადემიური, ზოგი სათნოების, ხო? აი ჩრდილთან ომზეა აქ ლაპარაკი, ცხადია და არა პირდაპირ ომებზე, ხო? და ჩრდილი რო გარეთ გამოდის, მერე ვიღებთ ამ კოლექტიურ ომებს, ხო? და აი ზუსტად ეს არის რაღაცა პერიოდი, ადამიანი ამ ომში უნდა შევიდეს, ამ ტერიტორიაზე უნდა შევიდეს თავის თავთან და არ უნდა დაიმალოს, რომ იცი რა, აი მე ეხა ეს გავიარე, გავიაზრე, აღარ მინდა გავიქეცი ცხოვრებისგან. ვერასდროს ვერ გაიქცევი, სამაგეროდ ნევროზს მიიღებ. და მეორე პატერიკი, ესეც ალბათ მე მგონი ყველა მზეპირად იცის, ვინც ჩემ ლექციებს უსმენს, ეს მე შიშებზე დამეხმარა ძალიან, იმიტომ რომ სულ მქონდა სიბნელის შიში ბავშვობიდან, რაც გამოკვეთილად მქონდა ეს შიში, ძალიან ღრმა ბავშვობიდან და ვივეკანანდა ყვება, რომ მწირობდიო, როდესაც ეს რაღაც ის დაიწყო რა, ეგ იურიდული განათლება ქონდა, ძალიან განათლებული ადამიანი იყო, მუშაობდა კიდეც და ნუ მერე უცებ რამა კრიშნას რო შეხვდა, იმის მერე შეიცვალა მაგის ცხოვრება და მწირობდიო და ერთი სოფლიდან სოფელზე მივდიოდიო, რაც როგორც მოხვეული ინდოეთში წარმოგიდგენ, ერთი ის რაღაცა ისეთი მთებშივით რა, საჭმელს რო აჭმევენ და რაღაცა ჯიშის მაიმუნებზე ყვება არ მახსოვს, გამომეკიდნენ-ო რა. გავიქეციო, მაგრამ მივხვდი რომ შანსი არა მაქვო რა, ვერ გავასწრებო და უცებ რაღაც ხმამ მითხრა რომ გაჩერდიო რა, ეს რაღაცა შინაგანი და გავჩერდიო, მოვტრიალდიო და აი ამ ყველაზე ახლოს რომელი მაიმუნებიც იყვნენ, აი თვალებში ჩავხედეო და აი უცებ გაჩერდნენ მთლიანადო და მერე მიტრიალდნენ და გაიქცენო და აი მაგაზე ქონდა მთელი ის, რომ აი შიშებს არ გაექცეთ, მოტრიალდით, ჩახედეთ თვალებში. აი ეს სხვათა შორის ორივე ძალიან საკვანძო იყო ჩემს ცხოვრებაში, რამაც აი ძალიან შეცვალა რეალურად ჩემს ცნობიერებაში რაღაცები. სხვა შორის მაგ თემაზეც მინდა მე რომ გადავიდეთ, თუმცა ახლა იცი რას გკითხავთ, ბევრი ადამიანი დღეს თითქოს ორ უკიდურესობაში არის გაჭედილი. ერთი არის ის, რომ შიში აქვთ, ვერ გაუმკლავდებიან სამსახურს, ურთიერთობას, გადაწყვეტილებას, შეცდომას და ასე შემდეგ. მეორე არის ის, რომ აქვთ სურვილი, რომ ყველაფერი იყოს იდეალურად, აუცილებლად გააკეთონ, თუ რამეს გააკეთებდნენ, პირველები უნდა იყვნენ სხვანაირად. პერფექციონიზმი ქვია და ეგ არის ფსიქოლოგიური ჩვეულებრივი პრობლემა. და საიდან მოდის ამ ყველაფრის ამბიციებიდან და ეგოცენტრულობიდან და აღზრდიდან. მე უნდა ვიყო პირველი. ხალხო, რა აბსურდია 8 მილიარდ ადამიანში როგორ უნდა იყო პირველი? ერთი ხელი, ერთი ფეხი, ერთი განვითარება, ნაკვთი, ჰაიუი. ნუ ვიღაცას მუსიკის ნიჭი, ვიღაცას მხატვრობის. რამდენი გენიალური მხატვარი, მწერალი, მუსიკოსი ყავდა სამყაროს? რამდენი? აი რას ნიშნავს იყო პირველი? აი ეგ პირველობა რას გიშვება, იცი რომ იმ ნიჭის გამოვლენის საშუალებას არ გაძლევს და თუ გაძლევს სიამოვნებას ვერ იღებ. შენ რო უნდა ტკბებოდე ამ შენი ცხოვრებით, ხო? კი არ ტკბები, აკეთებ და თან ადარებ, აბა იმ არ აქნა, მე რა ვქენი, იმ არ აქნა, მე რა ვქენი და ბოლოს არაფერი აღარ გინდა, ჩაკეტილი ხარ, დეპრესიული ხდები, ნევროტული ხდები, გეზიზღება ყველაფერი და მერე მოსთქვავ, რომ არ დაგაფასეს სათანადოდ და შენი ნიჭი ვერ დაინახეს და შენ ხო ეხლა ძალიან ბევრი მსახიობებისგან მომისმენია, სხვათა შორის აი ოღონდ მართლა მაგარი მსახიობებისგან და რას ვფიქრობ ჩემთვის, იცი, როცა ერთ ეპოქაში, აი მაგალითად როგორიც იყო 20-იანი წლების, თუნდაც ევროპული კინოს ოქროს ხანა ან თუნდაც ქართული კინოს, საბჭოთა კინოს, აი რაც მსახიობებზე მაქვს ლაპარაკი, ამერიკული კინოს, როცა ამდენი მაღალი კლასის მსახიობი ერთად არის, როგორ უნდა გადაალაგო როლები? აი რანაირად უნდა გადაალაგო როლები, რომ ყველას ყველაფერი ქონდეს, ხო? მაგრამ აი აქ გჭირდება ადამიანს ზუსტად იმის გაცნობიერება, რომ თუნდაც ის რომ უკვე ხარ ესეთი ნიჭიერი და ესეთი კარგი და გაცნობიერებული, უკვე ძალიან მაგარია და მერე უნდა ისწავლო ამით ტკბობა ელემენტარულად რა. აი ჩემ მეგობარს უნდა ვაყურებინო ეს გაერთი ძალიან ბევრჯერ, იმიტომ რომ სულ მაგაზე გვაქვს ხოლმე დავა, რომ იძახის, რომ მე ან პირველი უნდა ვიყო, ან წამყვან პოზიციაზე, ან არ ვიქნები საერთოდ. ხო და უთხარი რომ არ იქნება საერთოდ, პირდაპირ უთხარი, რომ არ იქნები საერთოდ, ხო, იმიტომ რომ იბრძოლებს, მერე შეიძლება მიეცეს კიდეც, მაგრამ მისი გონება ამას დაარქმევს თუ არა პირველს არ არის, მერე ხა ენერგიაც ხო ესე არ მოყვება რა, რეალურად გვაქვს, მერე ვიღაც მოდის უფრო ენერგიული, ეს ძალიან ნორმალურია და შენ უნდა რაღაცა ინტროვერტულ მდგომარეობაში გადახვიდე და გაანალიზება დაიწყო და შესაბამისად ისე დაღლის ეს თავის თავი, რომ მერე იმ უნარსაც ვერ გამოიყენებს, რაც აქვს, ასე რომ მან გამოდის, რომ სამწუხაროდ არ იქნები არაფერი. ჩვენ იმდენად ცოტა ხანს ვცხოვრობთ, აი მცირეა ხო, ეხა მე აი რო ვფიქრობ ხშირად აი რაღაც უფრო ჩემ მშობლებზე, მსახიობებზე, რაღაც რაც მიყვარს რა, აი ვიღაც მოკვდა იმანი ცოცხლა 70 წელი, უი ახალგაზრდა, ჩემ თავს ვკითხე ამას წინათ, მე ვარ 51 წლის, დარწმუნებული ხარ რომ 5 წელი კიდე იცხოვრე? აი ხვდები, აი რაღაცა სიგიჟეში ვფლანგავთ ამ ცხოვრებას, ხვდები, როცა ყოველ წუთს რაღაც შეიძლება ჩადო ურთიერთობაში. მერე ურთიერთობაში როდესაც ხსნი შენს თავს, ისეთი ენერგია შემოდის, რომ რაღაცა თითქოს ივსები და ადრე მახსოვს გრიგოლ რობაქიძესთან წავიკითხე, არ მახსოვს რომელი ნაწარმოებია, ოდესღაც ხო ძალიან შეყვარებული ვიყავი რობაქიძეზე, ყველაფერი მქონდა მაგისი, აი გაზეთებიდან ამოჭრილი, იმიტომ რომ არ იყო მაგის ძირითადად გერმანულ ენაზე წერდა და არ მახსოვს რა, მოკლედ ესეთი მომენტია, მატარებელში ხვდება ორი ადამიანი ერთმანეთს და ესე აღწერს, ნუ მაგას ხო რაღაც უცნაური ენა ქონდა რაღაცა ძალიან უნიკალური აღწერის და აღწერს ესეთ მომენტს, რომ რაღაც ორი ადამიანი ვაგონში ზის და მათ შორის რაღაცა ვერ შედგა დიალოგი და ეს ამბობს, რომ მათ შორის ღმერთი სამწუხაროდ ვერ დაიბადა. აი ძალიან ესე ბანალურად რა, იმიტომ რომ ვერ შედგა, სულები არ გაიხსნა და ეს წავიკითხე, არ ვიცი, მაშინ ალბათ 18 წლის ვიყავი და მერე ეს როგორ ვიგრძენი წლები რო გავიდა, რა თქვა რეალურად. იმიტომ რომ როდესაც აი ესე შედიხარ ურთიერთობაში, ხსნი ყველაფერს, ხო? ისეთი სისავსე მოდის ენერგიულად შენიც, მისიც, აი ეს ხაზები რო აღარა გაქვს და გახსნილი რო ხარ, რომ აი მე ამ მომენტს სიყვარულსაც კი ვერ შევადარებ, აი ქალსა და კაცს შორის რო ძალიან აფეთქებული სიყვარული როა, მაგასაც კი ვერ შევადარებ, ისეთი სისავსე მოდის. აი მგონია რომ ეს არის მნიშვნელოვანი. როდესაც ესაუბრები ადამიანს, აი სრული კონცენტრირება გააკეთო მასზე, всё. აქ იმხელა რაღაცა იხსნება სამყარო, რომ საერთოდ აღარ გაღელვებს პირველი, მეორე, მეექვსე და ზოგადად ხედვა მთლიანად იცვლება. ეს არის ხვდები ცხოვრება და არაც ქარის წისქვილების. ასე რომ თქვენს მეგობარს ვეტყვი, რომ იშრომოს, იომოს, გააკეთოს ყველაფერი, მაგრამ ნუ იქნება აი ჩაციკლული ამ პირველზე და მაგრად ისიამოვნებს ცხოვრებისკენ. აი, ნათია. ასევე, იცით, თქვენ ახსენეთ, რომ მაშინაც კი თუ კი მიაღწევს ეს ადამიანი და გახდება პირველიო, ფაქტი, ეგ იმას არ ნიშნავს ჯერ კიდევ ჩათვლის იმ პირველობას, დაკმაყოფილდება და კიდევ არ გააგრძელებს. არ დაკმაყოფილდება გონება მაგის შანსი ნოლია, იმიტომ რომ ეგ ეგოს ნაწილია. კი და ან თუნდაც დაიწყებს ალბათ თავისი მიღწევების გაუფასურებას, რაც ხშირად გვემართება ყველას და ვამბობთ ხოლმე, რომ აი არ გამომივიდა. გონება აუფასურებს, შენ კი არა. ეგო როგორია, იცი? არის მე როგორც ერთიანი ცნობიერების ცენტრი, რასაც ვეძახით self გან всё დასრულებულ ადამიანს და არის მე შეზღუდული ცნობიერების ცენტრი, რომელიც მარტო ცნობიერების ცენტრში. ანუ ეს არის ცნობიერება, მაგრამ აქ არის არაცნობიერი, ხვდები? აი აქ ცენტრი არის დასრულებული, მოდი ვთქვათ, ქრისტეს მდგომარეობა ფიგურალურად და ამის ცენტრი არის ეგოს ცენტრი, ეგოცენტრულობა არის ეს ხედავს მარტო საკუთარ თავს. ეხლა აქ როგორია გონება? იმისთვის აზარტია უფრო მთავარი, სიამოვნებას ვერ იღებს, იმიტომ რომ ჩაკეტილია. სიამოვნება მოდის აქედან, არაცნობიერია ყველაფრის წყარო აბსოლუტურად. არაცნობიერშია ეს უნიკალური ენერგიები და რაღაცა აქედან არაფერი არ შემოდის. მიაღწია, ირბინა, მიაღწია 5 წუთი. კარგად არის და მეორე დღეს ისევ სიცარიელეშია ხვდები, სისავსე არ მოვიდა და წავიდა ეხლა ახალ კრუგზე. და რაღაცა ენა გადმოგდებული დოღის ცხენივით ირბენ სანამ არ მოკვდები. აი ეს ელოდება ადამიანს, რომელიც ეგოცენტრულობაშია გაჭედილი. და თუ არსებობს რაღაც პრაქტიკული სავარჯიშოები, ალბათ კი, როგორ შეიძლება ადამიანმა ეს თავისი ეგო ცოტა დაჩუტოს, დათრგუნოს და მიხვდეს, რომ საკმარისია და არ არის თავის შეცდომების ჯამი და ანა, პრაქტიკული სავარჯიშო მან არ არის, თვალები გაახილე და ეგოს ეგრევე დაჩუტავ რა. სულ ვამბობ, რომ ეხლა ორჯერ 400 რო ისწავლი და გამრავლების ტაბულას და გგონია რომ უმაღლესი მათემატიკა იცი, იდიოტი ხარ უბრალოდ, ხვდები? და რეალობა დაიწყე ცოტა. რაც უფრო ბევრს კითხულობს ადამიანი და ბევრს ეცნობა, უფრო ვარდება აი ამ რაღაცა ოლიმპოდან და ხვდება, რომ აუ მე ჯერ კიდე რამდენი რამე არ მცოდნია და უკვე ცოტა რეალისტი ხდება, ხვდები ადამიანი. და არ დაჩუტავს და დაგაჩუტინებს ცხოვრება. შენ ყოველთვის დაინახავ, რომ ვიღაცა შენზე გონება მახვილი გამოდგა იმ საკითხში, ვიღაცა სწრაფი იმ საკითხში, ვიღაცა უფრო ანალიტიკური იმ საკითხში, ხვდები? და შენ თუ ამ შედარებებში ხარ, შენ დაიკარგები. შენი ესეთი კონცენტრირებული უნარები დაიშლება მარტივ მამროლება და ისეთი ფსიქოლოგიური უძლურება დაგემართება, რომ იმასაც ვერ გამოიყენებ, რაშიც ხარ. ეგოს ვინც არ ჩუტავს, ეს არის აი დაბრმავებული ბრიყვი, იმიტომ რომ გაიხედე შენს ირგვლივ, რამდენი განვითარებული, უნარიანი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ ადამიანია. და თქვენ ახსენეთ მომენტში ტკბობის ამბავი, რაც რაშიც ხელს გვიშლის ჩვენი იგივე ეს ყველაფერი, მათ შორის ტოქსიკური შინაგანი მე, რომელიც არ გვაძლევს ამის საშუალებას. როგორ შეიძლება, რომ ადამიანმა გააკეთოს ეგრეთ წოდებული ზუმ-აუთი და ამ ბალანსის მდგომარეობაში წავიდეს? არ არსებობს, ანა, თუ არ გაცნობიერდა დიდი რაოდენობა გონებაში. არა, არავინ მოგატყუოთ ხალხო, რომ ეს ესე რაღაცა ვარჯიშებით და სუნთქვებით და სიბნელეში შესვლით და რაღაცა ჰოლოტროპული სუნთქვებით და იმებით მიიღწევა. თუ არ გაცნობიერდა ის დიდი ნაწილი შენი კომპლექსების, შიშების, ჩრდილების, იმიტომ რომ უნდა დამშვიდდეს გონება, მაგას ელემენტარულად ჭირდება კონცენტრაცია. აი სრული, ეხა მე რო თქვენ გისმენთ, აბსოლუტურად თქვენ გისმენთ, ხვდები? აი იმის, იქით არაფერი არ მიდის ჩემს გონებაში. და შესაბამისად ამას ჭირდება კონცენტრაცია. კონცენტრაციისთვის გონება უნდა იყოს საკმარისად გაფართოებული, ანუ. ესეთი რაღაც ბლა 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 უნდა იყოს შეჩერებული გონება ხო სულ ლაპარაკობს, ლაპარაკობს, ლაპარაკობს და ძალიან ბევრ რამეს გონება უკვე უნდა უყურებდეს სხვა რაკურსიდან, სადღაც ზემოდან და იქ ხაზები უნდა იყოს დაშლილი. ასე რომ ყველაზე სწორი არის, რაც დაიწყეთ თქვენ თავიდან, რეფლექსია, რეფლექსია და რეფლექსია. ამას რო ვაკეთებ, ამის უკან რა დგას, ის რო ვთქვი, იმის უკან რა დგას, რატო ავღელდი, რა მაშინებს, რისგან ვარ განპირობებული, ჩემი ოცნებები, ჩემი ეგო, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ერთ სიტყვაში რო გამოვხატოთ, ეს არის განპირობებული გონება, ეგოც და ყველაფერი ვლინდება აზრების სახით, სურვილების სახით და ამიტომ ჩაიხედე შენში და გვერდზეც გაიხედე და საღად დაიწყე დანახვა, რა კულტურიდან ამოხვედი, ვინ ჩამოგიყალიბა ეს პირველი, ვინ ჩამოგიყალიბა ყველაზე მაგარი ვაფშე, შეიძლება იყოს თუ არა რამე ყველაზე პირველი, ყველაზე, აი ისევე როგორც ფრაზა ყველაზე ლამაზი ქალი, ეს ხო ბოდვაა, ყველაზე ლამაზი კაცი, ეს ხო ბოდვაა, ყველას თავის გემოვნება აქვს და ყველას თავისი ხედვა აქვს, ხო? ეს რაღაცა კრიტერიუმის შემოტენვა რო უნდა რაღაცა შოუ-ბიზნეს, გასაგებია, ეს არის კომერცია და ეგენი ფულს აკეთებენ, მაგრამ მე რატო უნდა შევიტენო რიგითმა ადამიანმა, ხო? რატო უნდა გავხდე დამოკიდებული? ჩვენ უნდა მივყვეთ საკუთარ შეგრძნებებს, ყოველგვარი შედარება ჩახსენით რა, შედარებას მე აქვს ენერგია. უბრალოდ შენ გზაზე მიდიხარ და იარე რა. ვსო, მორჩა. შენ შეგრძნებებს დააკვირდი და შენი მაქსიმუმი გააკეთე რა. იუნგი ამბობდა, რომ ადამიანს ვერ განვსაზღვრავთ ჩვენ მწვერვალით, იმიტომ რომ ვიღაცა ხევიდან იწყებს ამოსვლას და ვიღაცა უკვე იქ იდგა გორაკზე და ის ავიდა პირველი, მაგრამ შესაძლოა გზა, აი ხევიდან რომელიც ამოვიდა, იმან უფრო დიდი გაიარა. ასე რომ აი ეს სულელურ დოღში რეფლექსია ამას წყვეტს. რეფლექსია როცა შენ იწყებ დაკვირვებას, რამე აზრი, იდეა, გაღიზიანება მოდის და შენ თავს ვენები, აბა სტოპ, რა ხდება ჩემში? ეს სტოპვიც უკვე ცვლის რაღაცებს, სტრუქტურა თვითონ იცვლება ცნობიერების, ხვდები, გონებას ეს უნარი თვითონ აქვს, როდესაც ფოკუსირებას აკეთებს. მიიღეთ უბრალოდ საკუთარი ყველაფერი ნეგატიური და გამოუშვით და თქვით, რომ ხო, აი ეს ვარ. ეხა რა ხდება? აი ეს არის, ხვდები? და მაგ შემთხვევაში ვისაც დაკარგავ, ალბათ დასაკარგია, ხო? მაგამდე მივდივართ. იცი რა არის, სიტყვა დაკარგვაც ხო ჩვენ მოვიგონეთ, არა? დაკარგვა რო არ დავარქვა და ვთქვა რომ ვიყავით, აღარ არის, იყო, აღარ არის. ეს ჩვენ დავარქვით, დავკარგე, მიმატოვა, მიღალატა, არაფერი, უბრალოდ რაღაცები ხდება და აი ამ სულელურ სიტყვებს თუ არ დავარქმევთ, ჩვენ ესე მოვდივართ მოგზაურობიდან, სადღაც ვხვდებით, მერე ჩვენი გზები იყრება, იმიტომ რომ იმისი გზა სხვაგან წავიდა, შინაგანი გზა ხო მერე პროექციით გარეთ გამოდის, ჩემი გზა აქე წავიდა, მერე ახლა სხვა შევხვდი, მერე რაღაცა ერთად პროექციები გავაკეთეთ, ამოვწურეთ, წავიდა. აი ეს პრინციპი აქვს. ეს ჩვენ მოგვწონს ეს დრამები, რომ დავკარგე და მიმატოვა და მიმატოვე და ის აირჩია და ეს აირჩია და არაფერი არ ხდება რა, ადამიანი აი ამ ლაბირინთებში დაბოდიალობს. ხო, მაგრამ ადამიანს ხო ჭირდება რაღაც მყარი სოციალური კავშირები და ვიღაცის მიმართ კუთვნილება. აი მეგობრებს რასაც ვეძახით, ან არა, მაშინ მეგობრებში. აი მეგობარი რა არის, იცი? იქ ლაპარაკი ზედმეტია. აი მეგობარი რასაც ქვია, იქ იმდენად ერთი სივრცეა და ერთი გაგებაა. იქ არ არის მოთხოვნა შენ ის თქვი, მე ის თქვი, შენ მეტი გააკეთე, მე მეტი. იქ გრძნობ, რომ შიდა ტერიტორია გაქვთ ერთი და უბრალოდ მიდიხართ და თქვენ ავსებთ ერთმანეთს, ხვდები? სივრცე გაქვთ ერთი. ერთ განზომილებაში ხართ, თუ გინდა ამ ტერმინს ვიხმარ და სოციალური იდენტობა, რა ვიცი, ხა მე ვიტყოდი ესე, რომ მე გაცილებით კომუნიკაციური ვხდებოდი მერე, როცა გამიფართოვდა ცნობიერება, ვიდრე მანამდე. მანამდე შეიძლება ვჩანდი კომუნიკაბელური ძალიან, ნუ ვიყავი ყოველთვის, მაგრამ შიგნით მქონდა ძალიან ბევრი შეზღუდვები, განსჯები, ტკივილები, ჰაი-ჰუი, გვერდზე, თავის არიდებები და რაღაცები. დღეს ჩემთვის არის სულ ერთი რა, ადამიანები არიან, შევდივარ და გამოვდივარ და ჩვეულებრივად და სიმყარე ჩემი საკუთარი მაქვს. ჩვენ ყველა ვდგავართ ჩვენ სიმყარეზე, არანაირი კუთვნილება არ მჭირდება, მე ვარ ჩემი თავის საყრდენი და მე ვიცი, რომ როდესაც ჩემი სხეული შეწყვეტს არსებობას, მე აი ამ ჩემ თავთან ვრჩები საბოლოოდ და ეს არის ჩემი ერთადერთი რეალობა. აქედან გამომდინარე,. მივდივართ იმ კლიშე ფრაზამდე, რომ ადამიანები უნდა მივიღოთ ისეთები, როგორებიც არიან. ეგ იცი რო როგორ რაღაცას მეუბნები, მოდი წვიმა მივიღოთ ისეთი, რომ ასველებს. ასველებს ეს წვიმა. ეს ადამიანები ესეთები არიან, ანი. ან მიიღებ, ან არა და სულ ამ ომში იქნები და წყენებში იქნები. მიიღე, მაგრამ გაიარე და წადი შენი გზით. უბრალოდ მიიღე, ნიშნავს, რომ შენ ეხა იაზრებ, რომ აი ნუნა ესეთია, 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 ესეთია და ვსო რა. ვიღებ მე ამ ადამიანს და იმ კონტექსტში დავიკონტაქტები, სადაც მესიამოვნება მასთან კონტაქტი. რა ნაწილშიც არ გამომივა და ვსო. თუ გინდა ნუ მიიღებ ადამიანებს ისე ამით ხო რა არაფერი არ იცვლება, სამაგეროდ უდიდეს კონფლიქტს და ჩაკეტილობას ქმნის. ხო, მაგრამ ადამიანებს ხო უყვართ იმის ამბიცია, აქვთ უფრო სწორედ ის ამბიცია, რომ გონიათ, რომ ვიღაცას შეცვლიან. თუნდაც აი სიყვარულში რომ არის ხოლმე, თუნდაც ადამიანი როდესაც რაღაცას არის მიჯაჭვული, რაღაც ნივთიებებს და გონიათ, რომ გადაარჩენენ, ამოათრევენ და ასე შემდეგ. ჯერ თავის თავი გადაარჩინოს ადამიანმა, აი სიბრიყვეა ეგ ხო მეტი არაფერი. ხა ადამიანს გონია, რომ ოკეანის გადაცურავს, ეხა მე ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ, ხვდები? ეგ არის ინფანტილური გონება, რომელიც სინამდვილეში ეჯაჭვება თავის სიამოვნებას და ფუთავს ვიღაცის გადარჩენის ძან. ბანალურია მაგის პასუხი თუ გაინტერესებს რა. ერთი პარადოქსული შეკითხვა მაქვს. ჩვენ მასლოუს პირამიდაზე როდესაც ვფიქრობთ და ვუყურებთ, ვიცით, რომ ადამიანს საბაზისო მოთხოვნილებები უნდა ჰქონდეს დაკმაყოფილებული იმისთვის, რომ თვით შემეცნებაზე, თვით რეფლექსიაზე დაფიქრდეს საერთოდ, ხო? მაგრამ არის მეორე მხარე მედლის. ჩვენ ხშირად ვაწყდებით იმას, რომ ადამიანი რაც რო ზედა ეშელონზე ადის და მატერიალური კეთილდღეობა რაც რო დიდი აქვს, მით მეტია შანსი, რომ საერთოდ აღარ მოუნდეს ამაზე დაფიქრება და პირიქით მისი გართობის და მისი ჰედონიზმის წყარო საერთოდ ცოტა სხვა რაღაც მომენტში გარყვნილი ცუდი ხო, რაღაც გართობის ხერხები აქვს და ხშირად ეს ადამიანების დამცირებაზე გადის. აი ჩვენ გვსმენია თუნდაც ყველაზე მარტივი მაგალითი რო ავიღოთ, ჰოლივუდში რაც ხდებოდა, ან დუბაის ეგრეთ წოდებული პორშე წვეულებები და ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე მაინტერესებს ეს, რომ ადამიანი რატომ არის მაშინ მატერიალური სიდიადის დროს მორალურად რატომ დაბლდება და ადამიანებს გასაჭირში გვერდში დგომა რატო უფრო გამოგვდის, ვიდრე მაშინ, როდესაც ადამიანი მწვერვალზე არის. იცი, მწვერვალს თუ დაუძახებთ ოლიმპოს რაღაცა გარეგნულ, აი იქ თუნდაც ჰოლივუდურ ოლიმპოს, მანდ ჩვენ ხო ვერ ვიმსჯელებთ ადამიანზე რაღაცა ფსიქიკის სიღრმეებიდან. ეგ არის რაღაცა გარეგნული მწვერვალი, რომელზეც ავარდა უცებ, ბევრმა კამერამ გადაიღო და ადამიანი ეგრევე ჩავარდა ილუზიაში. მომენტალურად დაიჯერა, რომ აი იმის იქით არაფერი არ არის და მერე ჩვენ იმ ნაწილს აღარ უყურებთ, ხო, როგორ აგდებს იქიდან ოლიმპო პანჩურით ადამიანებს და როგორ უცებ ჩაანაცვლებს ხოლმე ერთ ვარსკვლავს მეორე. ადამიანი, რომელიც არ არის აი ესეთი გაცნობიერებული, დაფიქრებული და ზედაპირულია და პირდაპირ ავარდება ამ ოლიმპოზე, ცხადია ამას ფსიქიკა ვერ უძლებს და შესაბამისად მერე ვარდნაც, რაც უფრო მაღლა ხარ, უფრო მაღალი სიმაღლიდან ვარდები სამწუხაროდ, ხვდები და ამიტომ არის ყველაზე სახიფათო დაბლა ფსკერი კი არ არის, ყველაზე სახიფათო მწვერვალზე დგომა, იმიტომ რომ შეიძლება ისეთი მწვერვალიდან გადმოვარდე, რომ ვეღარც აიკრიფო და ამიტომ მგონიერი ადამიანები ყოველთვის ერიდებიან ეგეთ რაღაცა დაფნის გვირგვინებს, ურჩევნიათ ჩრდილში იყვნენ, იმიტომ რომ მან ძალიან სახიფათო თამაშები მიდის. ეგ თქვენ რაც მოყევით, ეგ არის ბრიყვი ზედაპირული ადამიანების, აი მოკლედ კარდაშიანები, რომლებსაც მართლა ჯერათ, რომ რაღაცას წარმოადგენენ და კაცმა ვერ გაიგო საერთოდ რას აკეთებს ეს ხალხი რისთვის უყურებენ, ანუ ვიღაცა ხატავს, ვიღაცა მღერის, ვიღაცა რა ვიცი ცურავს, აი ეს არის ხალხი, რომელიც უბრალოდ აი უსაქმურ მასას რაღაცა უვსებს ამ როგორც აი ინდური სერიალი. ხვდები? მაგრამ პრობლემა ხო იმაშია, რომ ის კარდაშიანი ამას რო იჯერებს, როგორი გამოფიტვა ხდება ადამიანის. ვინც ფიქრობს, რომ ეხლა ეგ მაგარია და ბევრი ფული აქვს და რაღაცა ის ამბობს, რომ აუ ძალიან მეც მინდა ვიყო და ეხლა ნახე TikTok-ს უყურე რა, ადამიანები არაფერს არ აკეთებენ, აი მარტო გარეგნობით უკვე აღარც შიშულდებიან, იმიტომ რომ ეს სიშიშვლეც აღარ მუშაობს, ხვდები? აღარ იციან რა ფოტო, რა ვიდეოები გამოდონ, უკვე ყველა ერთია, ხო? რაღაცა ზოგი შიშველი დადის, ზოგი ნახევრად შიშველი, დაგრძელებული ფეხებით, ქვემოდან კამერა, ის ამანაც უკვე გადაერა, იმიტომ რომ სოციალურმა ქსელმა ესეც წაშალა, იმიტომ რომ ბევრი როდესაც არის. ტვინს ეგ აღარ აინტერესებს. საერთოდ და როდესაც უყურებენ აი ესეთ, ნუ კარდაშიანებს რას ვერჩი ეხა ფიგურალურად, ხო? ფიქრობენ, რომ შეიძლება არც ისწავლო, არც განვითარდე არაფერი და მიაღწიო რაღაცას და მერე იწყება ზუსტად არასწორ გზაზე სიარული და მერე იწყება აი დუბაი, მან ძალიან ბევრი ინტერვიუები, ხო, რისთვის მიდიან ეს გოგოები, რა მოლოდინი გაქვს საერთოდ იქ რომ მიდიხარ, ხო, და მერე რაღაცა ჯოჯოხეთი ხდება, რაც ხდება იმ უკრაინელ მოდელს თუ ვინც იყო, რაც დაემართა. ამიტომ ესე ბრიყულად არ უნდა იფიქრო, რომ შენც დანახვაზე მსოფლიო ფეხზე ადგება ხვდები. აი ეს უნდა გესმოდეს, რომ თუ შენ არაფერში რაღაცაში გიხდიან ფულს, უნდა გესმოდეს, რომ იმის უკან ძალიან სახიფათო რაღაცეები დგას და აი არ ფიქრობს ადამიანი, ბავშვივით ცხოვრობს, ხვდები? აი ბავშვივით რაღაცა წარმოდგენები აქვს, რომ აი გამომივა, აი მივაღწევ, აი ავალ, იმიტომ რომ იმ ზღაპარში ესე ხდება, ამ ზღაპარში ესე ხდება. და აი ამ ინფანტილიზმიდან ვერ გამოდის ადამიანები და მერე ვიღებთ რასაც ვიღებთ ამდენ ტრაგიკულ ცხოვრებას. ასევე მინდა რომ ეგრეთ წოდებულ კრაბის ეფექტსაც შეეხოთ. ძალიან ხშირად ვხვდება იგივე TikTok-ზე ადამიანების ნაწყენი კონტენტი, სადაც საუბრობენ, რომ აი, როდესაც მე დავიწყე ბიზნესი, ჩემი მეგობრები არ მეხმარებიან პირობითად, თუნდაც სოცქსელებში ელემენტარულად ლაიქზე დაკლიკებით, გადაზიარებით და ასე შემდეგ და როდესაც რაღაცა პროგრესი მაქვს ცხოვრებაში, ანუ არ მიდგანენ გვერდში ისე, როგორც მე ამის მოლოდინი მქონდა. და აი თქვენ ფსიქოლოგის გადმოსახედიდან როგორ აფასებთ იმას, რომ არ ვიცი ეს ქართველი ერის დამახასიათებელია თუ ზოგადად, რომ გასაჭირში უფრო ვიცით დგომა, ვიდრე ადამიანი რო წინ მიდის. ხო, ეს არის ამაზე ძალიან ბევრიც იწერება ეხა და არ მინდა ეს ბანალური პასუხები გაგცეთ. მე უფრო სხვა რაკურსიდან ამოვდივარ დღეს. რატომ მინდა რომ სულ ჩემს ირგვლივ იტრიალონ ადამიანებმა? აი მე მაგალითად არ მქონია ეგეთი რაღაცეები, რომ აი ჩემ ვიდეოს რატო არ აზიარებენ ისე, რატო უნდა გააზიარონ? მე ჩემი ცხოვრება მაქვს, ჩემ გზაზე მივდივარ, ისინი თავის გზაზე მიდიან. რა ვიცი, თუ გაეხარდება, გააზიარებს, თუ არ გაეხარდება, არ გააზიარებს. აი აღარ მინდა ჩავღრმავდე და სულ დრამებში და აი მე შურდათ ჩემი და აი ესეც უკვე ძალიან გონებაშეზღუდულობა მგონია. ნუ არ უნდა დარჩი აქ რა. ხო, იმ მომენტში შეიძლება ის ვერაფერს ვერ აკეთებდა და შენ რო გიყურებდა ვერ აიტანა, იმიტომ რომ თავისი ტრავმა აჩვენა ამ ყველაფერმა. გავიგეთ ეს, ესეთია ადამიანი, რომ ვამბობ სუსტია ადამიანი, ესეთია, მაგრამ ნუ რჩები აქ ეს ვიდეოებს და მიძღვნა კიდე რაღაცები Facebook-ზე მხვდება ხშირად, რომ აი უცხო ადამიანები, რომ აი ჩემს მეგობრებში რო ხარ და ჩუმად რომ მიყურებ და არ მილაიქებ, ხანდახან მგონია, რომ ღმერთო ნეტა ვინ არის ეს ხალხი, ხო არ უნდა დაულაიქო, აი რა განცხადებები აქვს ხვეწები რა. ესე იგი 5000 მეგობარი რომ მყავს, 5000-ვეს უნდა ულაიქო ყველაფერი, რომ თუ არა და მე მათი მშურს, აი რა ბოდვაა ეს ყველაფერი, ხო ხდები? მგონი ახლო წრეზეა უფრო საუბარი რა, ახლო წრეზე უფრო, როდესაც ხო, მაგრამ ეს რა განცხადებაა პროსტა, რომ ფოტოებს ვდებ და შორიდან მიყურებ, იქნებ არც გიყურებს არავინ და ყველა თავისი ცხოვრებით არის დაკავებული, ხო? აი მგონია რომ ხა ამას რატო ვამბობ, იცი რომ დაფიქრდეს ეს ხალხი რა. შენ რო რაღაცას აკეთებ, შენ არ ხარ სამყაროს ცენტრი, რომ ყველამ აპლოდისმენტებით მოგიდგეს, ხო? უბრალოდ მიიღე რა. იარე შენი გზით, თუ სიამოვნებას განიჯებს, იარე, ვიღაცას მოეწონება, ვიღაცამ შეიძლება ვერც ნახა შენი ფოტო, ვიღაცამ ნახა და იმ წუთას საერთოდ არ იყო შენს ხასიათზე და გაატარა და გაიარა, ვიღაცას შეიძლება არ ესიამოვნა, ნუ რა ვქნათ, ესეთია სამყარო. აქ რო შენ დატოვებ გონებას, ამით ხო აბინძურებ შენს გონებას. და რა გაგიკვირდა შური, რა, რომელს არ გვქონია ვიღაცის შური, რომელს არ გაგვივლია გულში ვიღაცაზე შური. ხა სხვაზე რო ლაპარაკობ რა, შენ თავს შეხედე მანდ, რეფლექსია რა არის, იცი? შენ თავს უნდა უყურო, როცა ვიღაცის წარმატებაზე წამოვა შური. აი ეგ უნდა დაალაგო და როცა შურს სულ ამჩნევ, იმიტომ რომ შენი პროექცია, აი ეგ არის შენში გასაცნობიერებელი. და საერთოდ ამ სოციალურმა ქსელებმა შეარყია, ყველას უნდა გამოვიდეს თქვას და გახდეს ვარსკვლავი, მეგა. აი ეს არის უკვე ჩემი აზრით სერიოზული მენტალური პრობლემა. ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ადამიანის ინდივიდუალურ პასუხისმგებლობაზე და საბოლოოდ, როგორც მივხვდით, ყველაფერი მანდ მიდის, მაგრამ. ფინალში მინდა რომ გარემოზეც ვისაუბროთ, გარემოცვაზე და რა გავლენას ახდენს ადამიანზე და მის ცხოვრებაზე გარემოცვა და ერთ პრიმიტიულ მაგალითს მოვიყვანდი, მაგალითად საქართველოში როგორ იქცევიან ადამიანები და საზღვარგარეთ როდესაც მიდიან, აბსოლუტურად სხვა ადამიანები ხდებიან. ერთი რომ მე ვიცნობ ადამიანებს, ვისაც აქ შრომა ეზარებოდათ და უცხოეთში ძალიან მძიმე შრომას ეწევიან და მეორე ვარიანტი რომ აქ პირობითად შეიძლება ისეთივე გონიერები იყვნენ, როგორიც ახლა არიან, მაგრამ იქ რო წავიდნენ, უფრო გაიფურჩქნენ. აი, არა, ეგ ცალსახად მანდ ეხა ფსიქოლოგიური მგონი არაფერია, ეგ არის გარემო ანაზღაურება და შესაძლებლობა და რას გთავაზობს რა ის ქვეყანა. ეხა საქართველო ბევრს არაფერს გთავაზობს, აქ შეიძლება იმუშაო და თვიდან თვემდე თავი. ხო, რა, თვითონ საზოგადოების როლი და დამოკიდებულებაც რასთან დაკავშირებით? აი, ინდივიდის მიმართ საზოგადოება იგივე თუნდაც როგორ შეუძლია ერთ მომენტში აგიტაცოს, მეორე მომენტში დაგანარცხოს და ასე შემდეგ. აჰა, ხო, ეგ კი ბატონო, მაგრამ ისე აქედან ამოვალ, შენ არ უნდა იყო დამოკიდებული, როდესაც ვამბობთ, რომ ამბიცია არის სისუსტე, ეგ იგულისხმება, ამბიცია ნიშნავს, რომ ამ ამბიციაზე წამოგიკიდებს ვიღაცა ჯერ გაქებს, მერე იჯერებ და მერე უცებ აღარ გაქცევს ყურადღებას და ჩამოგაგდებს, ხო? მგონი ვუდი ელენის ფილმი, ანუ ერთ ვგიჟდები ვუდი ელენზე, ცხოვრება მშვენიერია. საფრანგეთში ტიპს რო აიტაცებენ, პოპულარულს ხდიან, დასდევენ, აბა რა გაცვიათ, აბა როგორი საცვლები გაცვიათ და მერე უცებ არავის ვეღარ აინტერესებს, ისიც ვერ გაიგო რატო გახადეს. აი ეგ რეალობა აქ ძალიან მაგრად აღწერილი, ხო? სოციუმი მუდამ ესეთი იყო, ხვდები? ის რო ეუბნება კუკარეჩა ინგას დღეს მოვა შენი ფეხის ნაბან წყალს დადებსო, ხო? ეს ნოდარ დუმბაძის გენიალური ტექსტი. ესეთი იყო ყოველთვის. შენ რატო ხდები დამოკიდებული? ეწეღან კარდაშიანების რო ვთქვით, ტაშს რო გიკრავენ, შენ ხო უნდა დაფიქრდე, რომ არაფერი არ გამიკეთებია. რაში მეუბნებიან რომ მაგარი ვარ? მე მაგალითად ამას უფრო დაცინვად მივიღებდი და ძალიან დავფიქრდებოდი რატო მეუბნებიან, ხვდები? და აი როდესაც შენ ხარ ამ დამოკიდებულებაზე დამოკიდებული, შენ ვერ დაგიცავს ვერავინ. ერთი და იგივეა გაქებენ თუ გლანძღავენ, არც ერთს არა აქვს მნიშვნელობა. მნიშვნელობა აქვს იმას შენ რომ მარტო რჩები, როგორ ხარ. აი ეს არის შენი რეალური მდგომარეობა. დარჩი შენ თავთან, აი როგორ ხარ, ეგა ხარ შენ. ერთ კითხვასაც დაგისვამთ ვიქტორ ჰიუგოს. დავიღალე ძალიან. ვიქტორ ჰიუგოს აქვს ნათქვამი ესეთი ფრაზა, რომ აზროვნება ნიშნავს ტანჯვასო. რამდენად ეთანხმებით ამ ფრაზას? ნუ ხო, ეხა ჰიუგოსთან ცოტა რთულია კამათი, მაგრამ რაღაც დოზით გაცნობიერების რაღაც ტერიტორიაზე სანამ გადახვალ, ალბათ ტანჯვაა, თუნდაც იმიტომ, რომ უყურო ამ ადამიანურ სიბრიყვეს და აი აქ ემოცია არ ჩადო და სრულიად ესე გაყინულმა უყურო, ალბათ რთულია. კი, კაცობრიობას თუ გადავხედავთ, ალბათ აზროვნება რაღაც დოზით ტანჯვა კი არ არის, იწვევს ტანჯვას იმის გამო, რომ აი შენ რაღაცებს უფრო მეტად ხედავ ვიდრე, მაგრამ მერე რო გადიხარ ამ ტერიტორიაზე, ხვდები, რომ რაღაცაში ყველგან არის რაღაც ლოგიკა და უბრალოდ ემოცია ითიშება. ერთი კითხვა, რომელსაც ყველას ვუსვამ აბსოლუტურად. გამლილი გზა თუ საბოლოო შედეგი? რა საინტერესო კითხვაა, გზა. მადლობა. მადლობა კიდევ ერთხელ და იმედია მოგეწონათ ეს ეპიზოდი. მე ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია მივიღე ჩემთვის, როგორც ვვარაუდობდი და ძალიან გამიხარდება თუ არ დაიშურებთ თქვენს ჩართულობას ვიდეოს ქვეშ, რადგან ეს ძალიან ეხმარება არხის განვითარებას და თავის მხრივ თქვენც დაგიბრუნდებათ უფრო საინტერესო ეპიზოდების საჩუქრების და სხვადასხვა სესიების სახითაც. დიდი მადლობა.